ჩვენი ლექცია დღეს, რომელიც შეეხება დეპრესიას, არის პირდაპირი გაგრძელება პირველი ლექციის, როცა ჩვენ ვისაუბრეთ დეპრესიის კლინიკურ სურათზე, როცა ვილაპარაკეთ დეპრესიის სემანტიკურ მნიშვნელობებზე და ეტიმოლოგიაზე ამ სიტყვის და აგრეთვე ვისაუბრეთ ფროიდის ფუნდამენტურ ნაშრომზე, რომელიც შეეხება სწორედ დეპრესიას, და მელანქოლიას, უფრო ზუსტად, და რომელიც ისე გლოვა და მელანქოლია. დღესაც, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვისაუბრებთ დეპრესიის ნეიროფიზიოლოგიურ ან ნეიროჰუმორალურ ან რაიმე სხვა ეგზოგენურ ჰიპოთეზებზე, მათ შორის სოციალურ ჰიპოთეზებზე და ასე შემდეგ. არამედ კლიენად კონცენტრირდებით ისევ, როგორც წინა სემინარის დროს, დეპრესიის ფსიქიკურ პროცესებზე, ანუ ფსიქოგენურობაზე და ფსიქიკურ კაუზალობაზე დეპრესიის. იმიტომ რომ შეიძლება ითქვას დღეს ჩვენ ვაკვირდებით ფსიქიკური ცხოვრების ბიოლოგიზაციის ცდილობას, რაც ერთგვარად დაბრუნება, რეგრესია, რომელსაც ფსიქიატრია განიცდის ნეირომეცნიერებების გავლენით და აგრეთვე ფარმაკოლოგიის გავლენით განიცდის ამ რეგრესს გარკვეული თვალსაზრისით, რომელიც იქნა გადალახული, ანუ წმინდად ნეირობიოლოგიური ან მატერიალისტური კი არა, ასე ვთქვათ, როდესაც ფსიქიკური აშლობებისათვის საოცრად უნდა მოძებნილი იყო ფიზიოლოგიური სუბსტრატი, ეს იქნა სწორედ ფსიქოანალიზის გავლენით დაძლეული და ფსიქოანალიზმა იმდროინდელი ფსიქიატრების ყურადღება გაამახვილა ფსიქიკური აშლობების ფსიქიკურ კაუზალობაზე. ამიტომაც არის, რომ ფროიდი ამბობდა, რომ ფსიქოანალიზი არის ფსიქოლოგიური თეორია ფსიქიკური ცხოვრების შესახებ და ფსიქიკური პათოლოგიებისა და ნორმის შესახებ. რატომ ფსიქოლოგიური? იმიტომ კი არა, რომ ის ამ ფსიქოლოგიას როგორც სამეცნიერო დისციპლინას მიეკუთვნებდა თავს, არამედ იმიტომ, რომ ის ეძებდა წმინდად ფსიქიკურ მიზეზობრიობას, ფსიქიკური ფენომენების ასახსნელად. და ამ თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ფსიქოანალიზი ყველაზე მეტად ფსიქოლოგიური, ანუ ფსიქოანალიზმა მოახდინა ფსიქიკური ცხოვრების ფსიქოლოგიზირება, რადგანაც ის ყველაფერს ხსნის ფსიქიკური პროცესებით, ცდილობს ახსნას, და ფსიქოანალიზი ცდილობს დაინახოს ფსიქიკური პროცესების მიღმა გარკვეული მექანიზმი, გარკვეული დინამიკა. და ამ თვალსაზრისით არც დეპრესიაა გამონაკლისი, როცა ფსიქოანალიზი ცდილობს, რომ გარკვეული მექანიზმი აღმოაჩინოს დეპრესიის უკან. ანუ რა ხდება ფსიქიკურ ცხოვრებაში, რა ხდება იქ, იმ ასე ვთქვათ, სფეროში, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ფსიქიკური სფეროს და არა თავის ტვინში, რაც სულაც არ არის, ასე ვთქვათ, ერთი მეორეს არ გამორიცხავს, რომ იყოს კვლევები, რომლებიც შეეცდებიან ახსნან დეპრესია, გარკვეული ნეიროჰუმორალური ან გარკვეული ჰორმონალური თუ სხვა გენეტიკური ფაქტორებით, მაგალითად დეპრესიისადმი მიდრეკილება და ასე შემდეგ. ანუ ის, რაც ყველაზე ფუნდამენტური იყო ფსიქოანალიზში, ჩვენ წინა ყველაზე კლასიკური, ასე ვთქვათ, შეხედულებები და ამავე დროს დეპრესიის კლინიკა წინა სეანსზე განვიხილა და დღეს ცოტათი ვისაუბრებთ მელანი კლაინზე. და ვისაც აინტერესებს გარდა გლოვისა და მელანქოლიისა, ფროიდის ტექსტია „გლოვა და მელანქოლია“, მეორე ტექსტი, რომელიც არის ძალიან საინტერესო, ზუსტად აგრეთვე მანიაკალურ დეპრესიული ფსიქოზის ან ბიპოლარული აშლილობის დღეს როგორც ეძახიან გაგებისათვის, მელანი კლაინის ტექსტი „გლოვა და დეპრესია“. ანუ ფროიდი ლაპარაკობს გლოვა და მელანქოლია, მელანი კლაინი ამბობს გლოვა და დეპრესია. და აგრეთვე კარლ აბრაჰამის, მელანი კლაინის ანალიტიკოსის, პირველი ანალიტიკოსის და მისი მასწავლებლის, მეორე ანალიტიკოსი მელანი კლაინის, სანდორ ფერენცი, ნაშრომები, რომლებიც ეხება ორალური განვითარების სტადიას, პირველად ურთიერთობებს, ორალური განვითარების. და კარლ აბრაჰამი ამატებს, ფროიდი ამბობს, რომ ეს ასე ფსიქოსექსუალური განვითარების ორალური სტადია, და კარლ აბრაჰამი ამატებს ორალურ სტადიას, ორალურ კანიბალისტურ სტადიას, როდესაც სწორედ რასაც მე მომავალში დაეფუძნება მელანი კლაინი, როგორც ბავშვთა ფსიქოანალიზის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფუძემდებელი, ნუ ანა ფროიდთან ერთად, რა თქმა უნდა. და ჩვენ რომ ინგლისური სკოლა სწორედ მელანი კლაინისა და ანა ფროიდის დაპირისპირების ერთ-ერთი სცენა იყო, რომელიც კიდევ გახლიჩა ამ დაპირისპირებამ
სუსტად ისევე როგორც 53 წელს დაპირისპირება ლაკანსა და ლაკანიან ლაკანის მოსწავლეებსა და დანარჩენ ნაწილს შორის, რამაც გახლიჩა ვთქვათ ფრანგული სკოლა. თუმცა ამ თვალსაზრისით ინგლისური სკოლა დარჩა ერთიანი. მაგრამ ჩვენ არ გიხსენებია წინა ლექციაზე, მაგრამ დეპრესიის კლინიკაში ძალიან მნიშვნელოვანი და წამყვანი ადგილი უკავია აგრესიას, დესტრუქციას, რომელიც განსხვავებით ობსესიური ნეროზის კლინიკისგან, განსხვავებით ობსესიური ნეროზის ნეროტიკის სიზრებისაგან და ასე შემდეგ, დეპრესიულ სუბიექტებთან არც თუ ნათლად არის წარმოდგენილი, ანუ ამ დესტრუქციის, ამ აგრესიის, ან თვით დესტრუქციის მოხელთება ძალიან რთულია ხოლმე, რადგან ის არ არის გამოხატული სიტყვებში და ის არ არის გამოხატული ფანტაზმებში, ის არ არის წარმოდგენილი სიზმრებში. თითქოს ამ აგრესიის ერთადერთი შედეგი იყოს თავად დეპრესია, როგორც კლინიკა, როგორც სიმპტომების რაღაც ერთობლიო. მელანი კლაინი ამბობს, რომ დეპრესია შეიძლება განვიხილოთ როგორც, ну, ეს ისეთი თარგმანია, ასე ვთქვათ, მიახლოებითი, განვიხილოთ როგორც, ну, მე ვიწერია ფრანგულად და პირდაპირ ვეცდები რომ თარგმნო, დეპრესია შეიძლება განვიხილოთ როგორც შედეგი ინტრაფსიქიკური, შიდა ფსიქიკური კონფლიქტის, რომელიც დაკავშირებულია სირთულეებთან, სიძნელესთან, რომელსაც აწყდება მე, სუბიექტის მე, აგრესიული და უკიდურესად, მისთვის უკიდურესად საშიში ლტოლვების გადამუშავებისა და ინტეგრაციის საქმეში. ანუ საქმე ეხება დეპრესიის დროს მელანი კლაინისათვის უკიდურესად დესტრუქციული, არქაული, პირველადი არქაული დესტრუქციული ლტოლვების ფსიქიკური ინტეგრაციის მარცხს, რომელიც ეს, ესე იგი, თვითონ ეს მარცხი და ამავე დროს ეს დესტრუქციული ტენდენციები, ეს არქაული დესტრუქციული ტენდენციები შეუძლებელს ხდის, უბრალოდ ართულებს კარგი, ეგრეთ წოდებული კარგი, ლიბიდინალურად ინვესტირებული შინაგანი ობიექტის შენარჩუნებას. ანუ საქმე ეხება გახლეჩას, დისოციაციას, დანაწევრების პროცესებს, დეზინტეგრაციის პროცესებს, რომლებიც უტევენ პირველად ობიექტს, პირველად პარციალურ ობიექტს. საქმე ეხება სწორედ ისევ, უნდა ვთქვათ, ფსიქოსექსუალურ განვითარების ორალურ ეტაპს, საქმე ეხება პირველად ბავშვობას და განსაკუთრებით ბავშვობის პირველ რამოდენიმე თვეს. ну, ჩვენ ის რო ლაკანს შემოვაქვს სარკის სტადია და ა ობიექტი ცნება, რომელიც გარკვეული თვალსაზრისით არის პასუხი მელანი კლაინის ობიექტზე, მაგრამ ну, ეს შეიძლება რო სხვა დროს განვიხილოთ. ანუ აგრესიული იმპულსები უბრუნდება, ასე ვთქვათ, მეს, ეს გადამუშავებელი იმპულსები და მელანი კლაინს არ დაგვიწყოს, რომ შემოვაქვს პირველადი სუპერეგოს, ანუ არქაული, პრეოიდიპალური, პრეგენიტალური სუპერეგოს ცნება. ჩვენ ის რო ფროიდი, ფროიდის ერთ-ერთი ფუნდამენტური თეზა მდგომარეობს იმაში, რომ ოიდიპოსის კომპლექსი, ну, თქვენთან მარტივად რო თქვა, მაგალითად ბიჭს უყვარს დედა, მეტოქეობს მამასთან, უნდა მისი განადგურება, აქვს ინცესტის შიში, აქვს კასტრაციის შიში, კასტრაციას ის აღმოაჩენს დედასთან ან დასთან, ფიქრობს, რომ ეს არის ის, რაც მასაც ემუქრება და ასე შემდეგ, საბოლოო ჯამში ის უარს ამბობს დედის ინცესტუალურ ობიექტზე, იდენტიფიცირდება მამასთან და საპირისპირო სქესის ობიექტს ეძებს ოჯახის გარეთ. და რა თქმა უნდა, ამ ამასობაში ბავში გაიშინებენ ძალ ფუნდამენტურ აკრძალვას, რომელზეც ფროიდი ლაპარაკობს თავის ნაშრომში „ტოტემი და ტაბუ“. ერთი არის აკრძალვა ინცესტზე და აკრძალვა მკვლელობის აქტზე და რა თქმა უნდა, ორივე ამ აკრძალვის ინტერიორიზაციის შემდეგ ის იდენტიფიცირდება ბავში არამხოლოდ მშობლების მესთან, არამედ მათ ზემესთან, ანუ სუპერეგოსთან და ყალიბდება მასში სინდისი, მორალი, იდეალი, აკრძალვათა სისტემა და ის ხდება ერთგვარად მემკვიდრე, გარკვეული კულტურული მემკვიდრეობის, რომელიც დამახასიათებელია მისი ეთნოსისთვის, სოციუმისთვის და ასე. მაგრამ მელენ კლაინი ამბობს, რომ არსებობს სუპერეგოს ბევრად უფრო ჩანასახოვანი, პირველადი, ბევრად უფრო არქაული ვერსია, რომელიც არის დაკავშირებული არა ოიდიპალურ სამკუთხედთან, სადაც რომელიც არის წმინდა სიმბოლური სამკუთხედი და დაკავშირებული ოჯახთან, არამედ იმ დუალურ, ანუ ბინარულ ურთიერთობებთან, რომელიც ყალიბდება ბავშვსა და დედას შორის.
Anu დაუფრო მეტიც მელენ კლაინიაბოს ბავშსა და კერც შორის. Როგორც პარციალურ ობიექტს შორის. Და ის უკიდურესი დესტრუქცია, რომელსაც ბავშვი გამოხატავს, ის საშინელი და დამანგრეველი პროექციები, რომლებსაც ის მიმართავს დედის ობიექტზე და პარციალურ ობიექტებზე და მკერდზე, ასე ვთქვათ, მასში წარმოშობს უკიდურესად არქაულ და პრიმიტიულ შფოთვას და ბრალის გრძნობას. Primitivul bralis grznobas, romelic baus aizuleps, rom fantazmshi, depresiuli pozitsiis dros, an Melanie Klein laparakovs ara stadiaze, aramet shizoparanoidul pozitsiaze, amzes ori sitqvit vitqvit da depresiul pozitsiaze, depresiuli pozitsiis dros, baushi tsilobs moaxtinos egret zodebuli reparatsia im ganadgurebuli და დაზიანებული შინაგანი ობიექტებისა, რომელსაც ის უტევს. Ანუ მელენ კლაინთან ეს ობიექტი ხან შინაგანია, ხან გარე ობიექტია. Ხან ხდება ამ გარე ობიექტ შინაგანი, ცუდი შინაგანი ობიექტის პროექცია გარეთ, ანუ ექსპულსია, გადმოსროლა, ხან ხდება კარგი ობიექტის გაშინაგნება, რომელმაც უნდა დააბალანსოს ცუდი შინაგანი ობიექტი და ასე შემდეგ. Ანუ ეს არის ერთგვარი გალაქტიკა შინაგანი და გარეგანი, ცუდი და კარგი ობიექტების. Ცუდი და კარგი რძის, ცუდი და კარგი მკერდის, მომწამლელის და ამ შემდეგ და ის ძალიან ხშირად მელენ კლაინ თელან პარანოიდულ შფოთვებს, პერსეკუციის და განსაკუთრებით მოწამვლის შფოთვებს უკავშირებს პირველადი ბავშვობის აი ამ პერიოდს, როდესაც ბავშვი განიცდის ცუდი ობიექტის მხრიდან პერსეკუციას, ამ სიტყვის წმინდა ფსიქოტური და პარანოიული გაგებით, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ცუდი ობიექტი ცუდია იმდენად, რამდენადაც ბავშვმა მოახდინა პროექციები მასზე და ამის შემდეგ იდენტიფიცირდა საკუთარ პროექციებთან. Რაც ნიშნავს იმას, რომ ბავშვის პირველადი ურთიერთობა დედის ობიექტთან არის ერთგვარი ფრონტი დესტრუქციულ და ლიბიდინალურ ტენდენციებს შორის, კარგსა და ცუდ ობიექტს შორის, და ეს არის ის, რასაც მელენ კლაინი უწოდებს შიზოპარანოიდულ ფაზას. შიზო, იმიტომ რომ საქმე ეხება გახლეჩას, საქმე ეხება ობიექტის გახლეჩას, ობიექტის, რომელიც ხან კარგია და ხან ცუდია, უკიდურეს ამბივალენტურობას, ან ამბივალენტურობის შეუძლებლობასაც კი, იმდენად პოლარულია ეს ობიექტები, როცა იძახენ საზოგადოებამ განიცადა პოლარიზაცია, ანუ გახლეჩა, ანუ ცუდ და კარგ ჯგუფებად, არა? და დეპრესიული პოზიციის დროს ეს პოზიცია მართლაც ერთგვარად მშვიდი პერიოდია, როდესაც ბავშვი გადაამუშავებს ამ დესტრუქციას, ახდენს რეპარაციულ, ანუ აღდგენით რეაბილიტაციურ სამუშაოებს და ის აერთიანებს ცუდ და კარგ ობიექტს, მეტნაკლებად ინტეგრალურ ობიექტად აქცევს მას, რომელსაც მერე მომავალში დაირქმევა კარგად ინტერიორიზირებული შინაგანი ობიექტი. Რაც ნიშნავს იმას, რომ ეს შინაგანი ობიექტი უნდა გახდეს ჩემი მეს მთავარი საყრდენი და მთავარი ბირთვი. Მაგრამ ჩვენიც რომ იდეალური არასდროს არ არის ეს პროცესი, ანუ ძალიან ხშირად სუბიექტი დეპრესიულ პოზიციის დროს განიცდის მარცხს ობიექტის, შინაგანი ობიექტის ინტეგრაციის საქმეში. Და დე რომის კი თქვა უცებ ამის, მაგრამ ამ ფაზებს გადის თუ არა ადამიანი, როდესაც მაგალითად დედასთან ურთიერთობა არ ხერხდება ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო, არ ხსნავს დედა და შესაბამისად ხდება ხელოვნური კვება, ხო და უშოთ არ ხავს დედა, მაგრამ მაინც ხელოვნური კვება გადის თუ არა ამ ფაზებს, ეს ერთი. და მეორე, თუ ვერ გადის ამ ფაზებს, მაშინ ეს ხდება თუ არა მიზეზი მისი დეპრესიულობის ფორმა? Я хэс мишон кითხვა, იმიტომ რომ ну, ратქმა უნდა ამ ფაზებს გადის ბავში, იმიტომ რომ ყოველთვის არის ვიღაც, ვინც შეასრულებს იმის დედის ფუნქციას. Я მაგალითად ბოთლი, ратქმა უნდა, იმიტომ რომ კარგი მკერდი მელენ კლაინისთვის არ არის მაინც და მაინც დაკავშირებული მკერდთან. იმიტომ რომ შეიძლება ბავში იყოს ზუდუცკებაზე, მაგრამ დედის ხრიდან ეს არის ხოს თანხლები ფანტაზმით. Ანუ სადაც ბავშვი ინვესტირებულია როგორც სურვილის ობიექტი. სადაც ბავშვი წარმოდგენილია როგორც რაღაც, რაც ამ ქმნის ამ დიადას დედასთან ერთად და ასე შემდეგ. და ეს კვება შეიძლება იყოს ძალიან მექანიკური პროცესი. ბავშვი ითხოვდეს დედისგან რაღაცას, მაგრამ იღებდეს მხოლოდ რძეს. აი, ამიტომაც ბავშვი არ არის რაღაცა ლეკვი, რომელსაც უბრალოდ უნდა რძე. მას რძესთან ერთად სჭირდება ის სიტბო, ხმა, რიტმი,
ვინიკოტი ამბობს პირველი სამი თვის განმავლობაში დედა უნდა იდენტიფიცირდეს ბავშვთან იმისთვის რომ მან იგრძნოს მისი მოთხოვნილებები და მეტნაკლებად აყვეს ჩვილი ბავშვის რიტმს, სხეულის რიტმს, ხო? ამიტომაც არის რომ დედობრივი ინსტინქტი კაცსაც შეიძლება კონდეს, ქალსაც შეიძლება კონდეს და დედის ფუნქცია შეიძლება შეასრულოს ყველაფერმა, მაგრამ არ რობოტმა, რა თქმა უნდა, მაგალითად ბავშვს ზღაპარი არ უნდა მოუყვეს smartphone-მა და ასე შემდეგ. მას შეიძლება ადამიანის ხმა, რიტმი და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, არის განსხვავება, მელანი კლაინი თავად საუბრობს ამაზე ერთ-ერთ თავის სხვა ნაშრომში, რომელსაც ჰქვია ბრალის გრძნობა და ბრალის გრძნობა და კიდევ რაღაცა, არც მეორე არის რომელიც აღარ მახსოვს. ის საუბრობს იმაზე, რომ ნამდვილად შეიძლება ვილაპარაკოთ გარკვეულ განსხვავებაზე ბავშვებს შორის, რომლებიც იყვნენ ძუძუცი გამოკვებული და რომლებიც იყვნენ ხელოვნური კვებით. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც დედის ფსიქიკურ პოზიციას, რადგან მე ვილფრედ ბიონიც გამახვილებს ყურადღებას, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს დესტრუქცია, ეს უკიდურესი, ასე ვთქვათ, გამანადგურებელი იმპულსაცია, რომელსაც ბავშვი აგზავნის დედის ობიექტის მისამართით, ანგრევს, ანადგურებს მას თავის ფანტაზმებში, მელანი კლაინი ამბობს, გამოშიგნავს მას, ფატრავს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მელანი კლაინი აღწერს ისეთ არქაულ პრეგენიტალურ პრეოიდიპალურ ფანტაზმებს, რომელიც გულისხმობს ნამდვილ უკიდურეს დესტრუქციას, უკიდურეს განადგურებას, რასაც ჩვენ ხშირად ვაკვირდებით ღრმა შიზოფრენიის დროს და ასე შემდეგ. და ამიტომ მელანი კლაინი ლაპარაკობს პირველად და პრეოიდიპალურ სუპერეგოზე, რომელიც ბევრად უფრო სასტიკია, ბევრად უფრო დაუნდობელია და რა თქმა უნდა, ლაკანიანური ენით რო ვთქვათ, ნაკლებად არის სტაბილიზირებული სიმბოლური ობიექტით, ფალოსით და კანონთან იდენტიფიკაციით. ანუ ეს არის დედობრივი სუპერეგო, თუ შეიძლება ასე ითქვას, მატერნალური სუპერეგო, რომელიც ბევრად უფრო ბრანდებელია, ბევრად უფრო გამანადგურებელი და მადეპრესირებელი და ზუსტად დეპრესიულ პაციენტებთან ძალიან ხშირად ჩვენ საქმე გვაქვს არა ოიდიპალურ სუპერეგოსთან და ოიდიპოსის სუბიექტის ბრალის გრძნობასთან, რომელიც არის ნეუროტიკის ბრალის გრძნობა, რომელიც ცხადია ნეუროტიკის ცხოვრებაში ბევრ რამეს ცვლის, თუ არა მთელმის ცხოვრებას, მაგრამ ეს არის ძოს ღრმა დეპრესიას. შეიძლება ნეუროტიკთან ამან გამოიწვიოს დეპრესიული პასაჟი, მაგალითად, მაგრამ არა ისეთი დაუძლეველი და გადაულახავი ხშირად გარკვეული პერიოდის განმავლობაში მდგომარეობა, როგორც არის მაგალითად მელანქოლია და ასე შემდეგ, რაც ჩვენ წინასწარ ვისაუბრეთ. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვლაპარაკობთ ბევრად უფრო არქაულ ბრალის გრძნობაზე, სადაც სუბიექტი თავს დამნაშავედ გრძნობს, რომ მან კი არ დაარღვია სოციოკულტურული კანონი, ფუნდამენტური კანონი, ოიდიპალური კანონი, არამედ მან შეუტია ობიექტს, რომელზეც ის ფუნდამენტურად და უწეოდ არის დამოკიდებული და განადგურა ის. ძალიან ხშირად მელანი კლაინი ამბობს, სუბიექტი ბავშვი უბოდიშებს, ცდილობს, რომ რაღაცნაირად გააცოცხლოს ობიექტი, რომელიც ფიქრობს, რომ თვითონვე განადგურა, თვითონვე დააზიანა და ჩვენ ძალიან ხშირად ამ ურთიერთობებს ვაწყდებით, როცა საქმე გვაქვს მაგალითად წვილში, წვილის ურთიერთობასთან, ან დედაშვილის ურთიერთობასთან და კიდევ უფრო მეტად დედისა და ქალიშვილის ურთიერთობასთან, რომელსაც ლაკანმა უწოდა არა კონფლიქტი, რომელიც შეიძლება იყოს მამასა და ვაჟიშვილის, მამასა და ქალიშვილის შორის, არამედ ცოფი. ღაჟი არის აბსოლუტური დაუნდობლობა, რომელიც შეიძლება არსებობდეს დედასა და ქალიშვილის შორის. და სწორედ ამ დროს მობილიზაციაში მოდის დედობრივი სუპერეგო, რაც ნიშნავს არქაული პრეგენიტალური სუპერეგო, რომელიც ანადგურებს და მერე ბოდიშს ხვდის, ცდილობს აღადგინოს, ისევ გაანადგუროს და ამ ციკლში შეიძლება იყოს ჩართული წყვილი. ძალიან ხშირად ან მოსაზღვრე მდგომარეობის მქონე წყვილი, განსაკუთრებით რომელიმე პარტნიორი თუ არის მოსაზღვრე, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ როცა დაამსხვრევენ ყველაფერს და ასე შემდეგ, გარშემო რაც კი მყიფეა და მსხვრევადი, ამის შემდეგ მერე დგება როგორც წესი, გება ძალიან ისეთი ლიბიდინალური სასიყვარულო ფაზა, სადაც ხდება ობიექტის რეპარაცია და არციან და ამ, მაგრამ ეს ციკლი მეორდება, რაც ნიშნავს იმას, რომ ობიექტი ან იდეალიზაცია არის პრიმიტიული დაცვის მექანიზმი მელანი კლაინისთვის, ის განიცდის იდეალიზაციას ამ პირიქით უკიდურესი დესტრუქციისა და შეტევის საგან ხდება. კარლ აბრაჰამი რაზე აკეთებს აქცენტს, რომ
თუკი ფროიდისთვის სადიზმი როგორც ასეთი ობსესიური ნევროზის კლინიკის ეტიოლოგიაში თუ ხასიათის ადრე ძველი კლასიფიკაცია ფსიქოანალიტიკოსები ლაპარაკობდნენ ხასიათის ნევროზზე ფროიდი ლაპარაკობს ასე ვთქვათ ზოგიერთ ქარაქტეროლოგიურ ნიშანზე სუბიექტთან ეს შეიძლება იყოს მაგალითად აკურატულობა სიჯიუტე აკურატულობა სიჯიუტე და სიძუნწე ძუნწი როცა არის ადამიანი ჯიუტი და ძალიან აკურატული არა ის არ უსურვებ ასე თქმარს ან ცოლს მაგრამ ძირითადად კვრები არიან ეს ეს იმიტომ რომ მამაკაცთან ეს ფიქსაცია უფრო შეინიშნება და ფროიდი გამოყოფს რა ანალურ ეროტიკას უკავშირებს ამას და ანალურ ფიქსაციებს და მთელ სადისტურ ასე ვთქვათ კომპონენტებს ფსიქურ ცხოვრებაში ფროიდი მნიშვნელოვან წილად უკავშირებს განვითარების ფსიქოსექსუალურ განვითარების ანალურ ფაზას ეს სხვა საკითხია მაგრამ კარლ აბრაჰამი პირიქით ამახვილებს ყურადღებას არქაულ ბევრად უფრო არქაულ ბევრად უფრო გამანადგურებელ დამანგრეველ სადიზმზე რომელიც სწორედ განვითარების ორალურ ეტაპს უკავშირდება განსაკუთრებით ის ლაპარაკობს იმ პერიოდზე როდესაც ბავშვს ამოზდის კბილები და ეს აღარ არის ჩვეულებრივი არის პასიური ორალური ფაზა და არის აქტიური ორალური ფაზა როდესაც ბავშვი დედის კერძს კბენს და ძალიან ხშირად კბენს არავითარი ან ბიოლოგიური ან რაიმე მხოლოდ ის ამით ის როგორ წოვით იღებს სიამოვნებას არამხოლოდ კვების ის იკმაყოფილებს არამხოლოდ ჩვენც რო ბავშვი მხოლოდ კვების მოთხოვნილებას არ იკმაყოფილებს ეს გარკვეულ თვალსაზრისით არის სექსუალობასთან დაკავშირებული დაღრდნობის თეორია ანუ ეტეიაჟი ფროიდმა აქედან შემოიღო რომ თავიდან სექსუალური ლტოლვა ეყრდნობა და გადაჯაჭულია თვითშენახვის ლტოლვასთან ანუ კვების მოთხოვნილებასთან და მერე ხდება დამოუკიდებლად ვითარდება სექსუალური ორალური სექსუალური ლტოლვები კვების მოთხოვნილებისგან რაც ნიშნავს იმას რომ ბავშვმა შეიძლება თითის ზოვით მიიღოს სიამოვნება და სხვა დანარჩენი ორალური აქტივობებით რომელიც პირდაპირ აღარ არის კვებასთან ანუ ფიზიოლოგიურ ანუ თვითშენახვით მოთხოვნილებებთან დაკავშირებული კარლ აბრაჰამი ყურადღებას ამახვილებს ორალურ სადისტურ ეტაპზე ფსიქოსექსუალური ორალური ფსიქოსექსუალური ცხოვრების განვითარების ამ ფაზაზე პროცესს ბავშვი კვენს და უტევს ასე ვთქვათ კერძის აქტიურ ფაზაში გადადის ორალური განვითარების და მელენ კლაინი ამდიდრებს ამ კარლ აბრაჰამის მოძღვრებას სხვა შორს კარლ აბრაჰამი იყო ის ვინც ყველაზე ბევრი რამ თქვა მანიაკალურ მდგომარეობებზე და ბიპოლარულ ასე ვთქვათ ფსიქოზზე ჯერ კიდევ როდის რომელიც ყო ფსიქიატრი, რომელიც 33 წლის ასაკში დაიღუპა და რომელიც სხვა შორის პირველი მსოფლიო ომში მონაწილეობდა და ასე შემდეგ. ანუ და ძალიან ბევრი მოასწრო მან, ასე ვთქვათ, ფსიქოანალიზში. 33 წლის ასაკში არა, 33 წელს დაიღუპა, 1933 წელს, მაგრამ ძალიან ახალგაზრდა. და მელანი კლაინი ამბობს, რომ ამ ორალურ სადისტურ ფაზას როდესაც ბავშვს კბილებიც ამოზდის ამ პერიოდში და უფრო შემძლე ხდება ძალიან ბევრ პაციენტის სიზმრებში მონაწილეობს კბილები რომლებიც ხშირად შეიძლება იყოს კასტრაციის სიმბოლო კბილების დაკარგვა ან ფალიკური სიმბოლო ან საყვარელი ადამიანის გარდაცვალების სურვილი ან შეიძლება ეს იყოს აგრესიის გამომხატველი რამ ან მაგალითად ადამიანები რომლებსაც აქვთ პირველადი გადაუმუშავებელი აგრესია რომელიც სომატიზაციას განიცდის ამბობენ რომ კრიჭა აქვთ რაღაცნაირად შეკრულო ყბა აქვს დაძაბული ან პირის აპარატი ან კბილები და ასე შემდეგ. ან კბილებს აკრაჩუნებენ ბენზინში და რატომ თქო მელენ კლაინის ამ ყველაფერს უკან დგას უკიდურესად დესტრუქციული ფანტაზმა. კბილების მენი ალბათობებსაც აკრაჩუნებსაც ეს კბილის დაკარგვის თემასთან მიმართებაში რა ბევრს უხსენებია რომ გამიგია რომ აი კბილის თავში დამოღება ან რაღაცა პროცედურა კბილთან სიზმრის დროს აუცილებლად მე უცხადდება რაღაცა ნეგატიურ ჭრილში მე ხშირად გამიგია ეს ამასთან არის კავშირი რომ ის მოლოდინი და მე ის რეალობა ხდება და უბრალოდ მე ამას აკრაჩუნებს უცინაცნობა იყო თუ რაღაც არ არის ეს ახდენეთ ამ სიზმრები როგორ ხდება კბილებთან დაკავშირებით? არა, სხვა შორს როგორ არის ესე იგი ფსიქოანალიზში ცხადია კბილი ბევრი რამის სიმბოლო შეიძლება იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში სიზმრის
სიზმრის სიმბოლოს ინტერპრეტაციას თავად სუბიექტი ახდენს, იმიტომ რომ სუბიექტის სრულიად განსხვავებული მნიშვნელობები შეიძლება ჰქონდეს, ამიტომ არასდროს არ უნდა მოგვატყუოს სიმბოლოების ლექსიკონი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იუნგიანელი ანალიტიკოსებისთვის, როდესაც ისინი იკვლევენ კონკრეტული სიმბოლო კონკრეტულ კოლექტივში, კონკრეტულ ეთნოსში, მითოლოგიაში რას ნიშნავს. ცხადია, ეს ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ის სუბიექტური მნიშვნელობები, რომლებიც სიმბოლოებმა შეიძლება შეიძინოს არასნობიერში. ამიტომ საბოლოო ჯამში სიზმრის ინტერპრეტაციას ახდენს არა მითოლოგიის ლექსიკონი ან სიმბოლოების, არამედ თავად სუბიექტი, რომელმაც ნახა სიზმარი. ძალიან ხშირად დეპრესია დაკავშირებულია აი ამ პირველად, ესე იგი, არქაულ ტოლვით კონფლიქტთან, აგრესიულ, დესტრუქციულ ტენდენციებსა და პირველად ორალურ, ლიბიდინალურ ტენდენციებს შორის, რომელმაც საბოლოო ჯამში განაპირობა კარგი ობიექტის სიკვდილი. და ყოველთვის არის დეპრესიულ სუბიექტთან რაღაც, რასაც, რაც გამოხატავს იმას, რომ სუბიექტ შიგნით, ინდივიდთან, პაციენტთან, შინაგანი ობიექტი კომატოზურ მდგომარეობაში იმყოფება. სხვაგვარად შეიძლება ვთქვათ, რომ ანალიტიკური პროცესის დროს დეპრესიულ პაციენტთან უნდა მოუძებნოთ ის, ასე ვთქვათ, მიმქრალი ნაკვეთჩხალი, როცა იმაგალითად კოცონის შემდეგ, როცა ეს დაიფერფლება, ფერფლის ქვემოთ არის რაღაცა, რაც შეიძლება კიდევ იყოს ცოცხალი და უნდა შეუბეროთ სულიანს მაქსიმალურად, რომ ოდნავ გაღვივდეს ის, რასაც მერე მომავალში ლაკანი უწოდებს სურვილს, დეზირ, და რომელიც დეპრესიულ სუბიექტთან, ისევე როგორც სურვილის ობიექტი, განიცდის დაცემას. ანუ სურვილის ობიექტი იმსხვრევა და ის ვეღარ ფუნქციონირებს, როგორც სურვილის ობიექტი. თითქოს დეპრესიულ პაციენტთან ეგრეთ წოდებული ა ობიექტი ლაკანის, რომელიც დაკარგული, ფუნდამენტურად დაკარგული ობიექტის ადგილზე მოდის, არასდროს არ ქმნის იმ სატყუარას, რომელიცკენაც მუდმივად ისწრაფის ნევროტიკი და ჩვეულებრივი ადამიანია. თითქოს დეპრესიულმა სუბიექტმა უკვე იცის, რომ ფუნდამენტური იმედგაცრუება ელის წინ, ანუ თითქოს ის მუდმივად ჭრეთს ამ იმედგაცრუებას წინასწარ, რადგანაც მას იმედი გაუცრუდა მაშინ, როცა ყალიბდებოდა მისი შინაგანი ობიექტი. ანუ მოხდა რაღაც სერიოზული ფუნდამენტური ღრმა და არქაული კატასტროფა რაღაც მომენტში მის ფსიქიკური განვითარების გულისხმობ პირველად ობიექტთან ურთიერთობის კონტექსტში. საქმე ეხება კატასტროფული დესტრუქციის ფანტაზმებს, როდესაც ეს ფანტაზმები არის დომინანტური და სუბიექტში ეშობს ერთგვარ გამოუსწორებლობის განცდას. როდესაც თითქოს ძალიან ხშირად დეპრესიული პაციენტები ამბობენ, ისეთი რამე ჩავიდინე, რომ მე ამას ვერასდროს ვეღარ გამოვასწორებ, ან მე ვერასდროს ვეღარ დავაბრუნებ უკან იმას, რაც იყო აქამდე და ასე შემდეგ. ანუ ეს ბრალის გრძნობა არის დაკავშირებული ხშირად დეპრესიულ სუბიექტებთან, რომ მე ისეთი რამეები გავაკეთე, ჩავიდინე, რომ უკან არ არსებობს დასაბრუნებელი გზა, ან ჩემს გამო მიმატოვა მან, ან იმის. და ხშირად როცა გამოკითხავთ სუბიექტს, რას ეხება საქმე, ვნახოთ, რომ სრულიად უწყინარ მოქმედებებს, რომლებსაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოეწვია ის ზიანი, რომელსაც ის წარმოიდგენს და მიაწერს თავის პარტნიორს, ან სამსახურს, ან რეალობას, რომელიც დაკარგა. ანუ ის საკუთარ თავს იდანაშაულებს და ფიქრობს, რომ ის ხო უკიდურესად დესტრუქციული და გამანადგურებელი, რის გამოც დაიმსახურა ის ხვედრი, რომელიც მას აქვს, და ფაქტიურად თავს იჯდის და საკუთარ თავს ავსებს თვით საყვედურებით. და ამ შემთხვევაშიც საქმე ეხება სინამდვილეში არქაულ დესტრუქციულ ფანტაზმებს, რომლის პროექციასაც ახდენს სუბიექტი ამ რეალობაზე, და ამიტომ აქვს განცდა, რომ რაღაცა შინელი ჩაიდინა. დეპრესიულ სუბიექტს თითქოს არ სჯერა არა საკუთარი თავის, არამედ საკუთარი ლიბიდინალური პოტენციალის. ანუ არ სჯერა, რომ სიყვარულს რაიმე შეცვლა შეუძლია. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ შიზოპარანოიდულ ფუნქციონირებისათვის დამახასიათებელ, ასე ვთქვათ, მექანიზმებზე, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მელანი კლაინი სწორედ შიზოპარანოიდული პერიოდის
ეს ეპოქას უკავშირებს ისეთ დაცვის მექანიზმებს, როგორიც არის გახლეჭა, უარყოფა, პროექციული იდენტიფიკაცია და იდეალიზაცია. ა გახლეჭა და უარყოფას ჩვენ ძალიან ხშირად ვაზრდებით ფსიქოზის კლინიკის დროს, ხადია. პროექციული იდენტიფიკაციას ძალიან ხშირად ჩვენ ვაზრდებით, ყოველთვის შეიძლება ეს ყველა ნეუროტიკებთანაც დაიგვირება, ისევე როგორც განსაკუთრებით მოსაზღვრე მდგომარეობის პაციენტებთან, ხოლო იდეალიზაციას ჩვენ ძალიან ხშირად ხედავთ, ოღონდ პრიმიტიულ იდეალიზაციას, იდეალიზაციის პრიმიტიულ და არქაულ ფორმებს ჩვენ ხედავთ დეპრესიულ პაციენტებთან, ან პაციენტებთან, რომლებსაც აქვთ მანიაკალური ფაზა, ან ბიპოლარული ფაზა და ასე შემდეგ. ობიექტი ან არის იდეალიზირებული, ან ის არის განადგურების ობიექტი. და აი ამ პოლარულობაში, ამ პოლარიზაციაში ცხოვრობს სუბიექტი. იდეალიზაციის დროს ისგანიცის ეიფორიის მდგომარეობას, მაშინ როცა ხდება დეზიდეალიზაცია და ობიექტის განადგურება, ისგანიცის ბრალის გრძნობას და დეპრესიას. საქმე იმაშია, რომ რადგანაც ჩვენ ვლაპარაკობთ განვითარების პირველად ეპოქაზე, პირველად, ასე ვთქვათ, პერიოდზე, პირველად ურთიერთობებზე ობიექტთან, საქმე ყოველთვის ჩვენ საქმე გვაქვს ზღვრების წაშლასთან, ან ზღვრების არარსებობასთან, ან დიფერენციაციის ძალიან დაბალ ხარისხთან, მესა და არამეს შორის, ობიექტსა და სუბიექტს შორის. იმიტომ რომ საქმე ეხება მელანი კლაინის მაგალითად პირველ სამ თვეს, განვითარების პირველ ექვს თვეს, ექვს თვემდე ის ათავსებს 8 თვის ასაკამდე, რომელსაც მე რენე შპიცი უწოდებს ანაკლიტიკურ პერიოდს, ანაკლიტიკურ შფოთვას უკავშირებს, როცა ხდება ობიექტის ინტეგრაცია და როცა ხდება დაბადება ობიექტის, როგორც ინტეგრალური მთლიანობითი ობიექტის. რატომ არის ეს აღრევა მნიშვნელოვანი? კონფუზია, ერთგვარი შერწყმა ჩემსა და რომელიც ხდება ჩვილბავშსა და პირველად პარციალურ კლაინიანურ ობიექტს შორის, ასე ვთქვათ. რას მოასწავებს ეს? როდესაც ბავშვი უტევს და ანგრევს ამ ობიექტს, ის ამავე დროს საკუთარ თავსაც ანგრევს. ანუ ამ შემთხვევაში სხვისი დესტრუქცია და თვითდესტრუქცია ჯერ კიდევ საკმაოდ პირობითი ცნებები. და ძალიან ხშირად ჩვენ ხედავთ, რომ გამანადგურებელი ტენდენციების მიმართ ობიექტზე ხშირად სრულდება თვითგანადგურებით. იმიტომ რომ სწორედ ფროიდის აღმოჩენაა და არა მხოლოდ ფროიდის, რომ საქმე ეხება ობიექტთან პირველად იდენტიფიკაციას. პირველად იდენტიფიკაციას, რომელსაც ფროიდი უწოდებს ინკორპორაციას, მაგალითად. ორალურ ინკორპორაციას, იმიტომ რომ პირველად იდენტიფიკაციის გზით დაუფლებული ობიექტისათვის ობიექტზე გამანადგურებელი ტენდენციების მიმართვა ხშირად თვითგანადგურებას ნიშნავს. ან იმას, რომ ეს შინაგანი ობიექტი აღარ არის ცოცხალი და აღარ წარმოადგენს ლიბიდოს რეზერვუარს, რომელიც უნდა ყვებავდეს მთელს ჩემს ფსიქურ ცხოვრებას და სხეულს. კი, ძალიან ხშირად და მათი მიჯაჭვულობა დედის ფიგურაზე, ძალიან არქაული მიჯაჭვულობა დედაზე და შიზოფრენიული პაციენტის დედა კიდე ცალკე საკითხია, რამდენად ერწყმის ის მას და სხვა შორის შიზოფრენიულ პაციენტებთან დაიგვირება ის არქაული და დესტრუქციული ფანტაზმები, რომლებიც და აგრეთვე პარანოიულ პაციენტებთან, რომლებზეც საუბრობს ფანტაზმე პაციენტებთან, ამ ფანტაზმებზე მელანი კლაინი საუბრობს და ის ძალიან მნიშვნელოვან აღმოჩენას აკეთებს ფსიქოანალიზში, რომ ფსიქიკური ცხოვრება, ფანტაზმატიკური აქტივობა, ობიექტი, სუპერეგო, ოიდიპალური კომპლექსი, დედისა და მამის ცნება სრულიად განსხვავებულ ფსიქიკურ სტატუსს იძენს დაბადებიდან 2-3 წლამდე და 3 წლის შემდეგ ოიდიპოსში. ანუ ოიდიპოსში ხდება ფსიქიკური ცხოვრების რეორგანიზაცია, მაგრამ ფსიქიკურ ცხოვრებას, რაც ცხადია, მანამდე ჰქონდა ადგილი და ამაზე ფროიდმა დაიწყო ცხადია ლაპარაკი, როცა ის ლაპარაკობს სწორედ პირველად ობიექტზე, ამ ობიექტის ინტერიორიზაციაზე, მაგრამ მელანი კლაინმა იმუშავა რა ფსიქოტიკ პაციენტებთან, ასევე ფსიქოტიკ ბავშვებთან. მელანი კლაინს ეკუთვნის ცნება ბავშვთა შიზოფრენიის, რომელიც მერე
ფორმირდა როგორც ბავშვთა აუტიზმი, მე მომავალში გაიმიჯნა ეს ყველაფერი ერთმანეთისგან და არის დღეს ჩვენ ვიცი რომ ფსიქოანალიტიკურ კლასიფიკაციაში არის ბავშვთა ფსიქოზები, ინფანტილი, ფსიქოზე ინფანტილი და არის აუტიზმი. Ну, мере Лео Канерма აღწერა ეს ყველაფერი როგორც ძალიან ოზოგრაფიული ერთეული. მაგრამ მანამდე სწორედ მელანი კლაინი, მარგარეტ მილერი საუბრობენ ბავშვთა შიზოფრენიაზე და ფსიქოზზე ბავშვებთან. Тя, тя. Арц адრე იყო თქვათ რაღაცა ტრადიცია არის ფსიქიატრიაში რომელიც ამ ტერმინს მაგრამ აქ საქმე ეხება რას ერთის ხრივ ბავშვის ობიექტთან ურთიერთობის სპეციფიკას რომელიც იძლევა ბავშვთა ფსიქოზის დიაგნოსტიკის შესაძლებლობას ისევე როგორც მისი გამიჯნის აუტიზმისაგან და დღეს ყველაფერი მოექცა აუტიზმის სპექტრის ეს თქვათ გაგების ქვეშ მაშინ როცა საქმე შეიძლება ეხებოდეს ბავშვთა ფსიქოზს და მაგალითად მარგარეტ მილერს შემოაქვს ცნება სიმბიოტური ფსიქოზი, როდესაც ბავშვსა აქვს ობიექტთან, პირველ ობიექტთან სიმბიოტური ურთიერთობა. ანუ იმყოფება დედის ობიექტთან სიმბიოზში და განიცდის დიფერენციაციის დეფიციტს და ასე. Ну, ინგლისური და ფრანგული სკოლა დღესაც აღიარებს და ახდენს დიფერენციულ დიაგნოსტიკას, რომელიც განასხვავებს ბავშვებთან ნევროზს, ფსიქოზს და აუტიზმს. და უარყოფს აუტისტური სპექტრის ცნებას, იმიტომ რომ ეს სპექტრის ცნება, ეს სიტყვა თვითონ სპექტრი ამ დიფერენციალურ და ბევრად უფრო ფაქიზ დიაგნოსტიკურ კრიტერიუმებს მთლიანად ყლაპავს. როგორც ესეთი. და ერთ ქვაბში ხარშავს ხშირად ძალიან განსხვავებული სტრუქტურის და განსხვავებული ფსიქოგენეზის მქონე სიმპტომებს და განსხვავებული სტრუქტურის მქონე ბავშვებს. მაგრამ თუ ჩვენ არ გავითვალისწინებთ ამ ბავშვის ობიექტთან ურთიერთობის სპეციფიკას, ბავშვის მეს ინტეგრალობის ხარისხს, ბავშვის ურთიერთობის სპეციფიკას რეალობასთან და ასე საკუთარ სხეულთან და ასე შემდეგ, ჩვენ ცხადია ვერ მოახდენთ დიფერენციაციას აუტიზმსა და ბავშვთა ფსიქოზის შორს. კი. რა თქმა უნდა. კი. კი, ну, როგორც ესე იყო ორი დიაგნოზი, ნელ-ნელა ეს ამის გადალახვა ხდება საქართველოსშიც. ერთი იყო ჰიპერაქტიული ბავშვი. და ყურადღების დეფიციტი თუ დეფიციტის გარეშე რაც მოისპო როგორც დიაგნოზი, იმიტომ რომ არც არასდროს არსებობდა მსგავსი რამ, იმიტომ რომ ბავშვი შეიძლება იყოს ჰიპერაქტიური, მაგრამ ეს არ არის დიაგნოზი. ამის უკან უამრავი დიაგნოზი და უამრავი სიმპტომი და უამრავი გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს. ცხადია და თავისთავად ეს არ არის რაღაც რასაც შეიძლება უკურნალოთ, იმიტომ რომ ჰიპერაქტიული ყველა შეიძლება იყოს, ყურადღების დეფიციტი ბევრში შფოთვამაც შეიძლება გამოიწვიოს, უკიდურესმა აგზნებამ, დედის დეპრესიამ, უამრავმა სხვა მიზეზმა. ძალიან ხშირად ჰიპერაქტიობა სწორედ დეპრესიასთან არის დაკავშირებული. ბავშვი ცდილობს და დედის დეპრესიასთან, ხშირ შემთხვევაში დედის დეპრესიასთანაც და არა მხოლოდ ხშირად შეიძლება იყოს ტრავმატიზაციის შედეგი, ხშირად შეიძლება იყოს მუდმივი შიდა ფსიქიკური აგზნების სიმბოლიზაციის დეფიციტის პრობლემა და ასე შემდეგ. მოკლედ ამ შემთხვევაშიც ამ დიაგნოზმა ჰიპერაქტიობამ მთლიანად გადაყლაპა მთელი ასე ვთქვათ გამა ფსიქიკური კაუზალობის სხვადასხვა სიმპტომების და ამიტომ და ყველაფერს ნუ და მეორე დიაგნოზი მოიხსენებათ არის აუტიზმი ან აუტისტური სპექტრი რაც აგრეთვე ეს არ გამორიცხავს იმას რომ არსებობენ აუტისტი ბავშვები ცხადია ჩვენ ვთხედავთ კლინიკურ რეალობაში მაგრამ თუ კი აუტიზმის დიაგნოზი არიცხება და ვერაფერი სხვა რაიმე დიაგნოზის ფორმულირება არ ხდება მაშინ უნდა იყოს აუტისტური სპექტრი ის იგივე ნიშნობა შეიძინა ჰიპერაქტიობამ და ჰიპერაქტიულობის ყურადღების დეფიციტმა. როდესაც არ ხდება დიაგნოსტიკა, როდესაც ფსიქოლოგს არ ესმის თუ რაში ესაქმე, ანუ რა ხდება ბავშვთან დაკავშირებით, ის ახდენს ამ დიაგნოზის ფორმულირებას. როგორც ერთგვარი პასუხის რომელიც უფრო არის უფრო გავს რაღაც სამედიცინო პროტოკოლს, ვიდრე ფსიქოთერაპევტის მუშაობას ბავშვთან. დეპრესიულ პაციენტებთან ძალიან ხშირად
ჩვენ ვაკვირდებით ანუ ერთი სხვის სომატიზაციები ძალიან ხშირია და ჩვენს რო დეპრესიის კლინიკის სომატური ასპექტი ძალიან დიდარია. Ну, амазе ჩვენ ვილაპარაკეთ синесезе, დაღლილობა, სომატოფორმული ჩივილები და ასე შემდეგ. Ипохондриული ტენდენციებიც კი, რომელიც ხშირად ипохондрия შეიძლება იყოს პროდრომი, ანუ შესავალი ღრმა მელანქოლიური მდგომარეობისგან, რაც ипохондрия შეიძლება იყოს ფსიქოზის დასაწყისიც კი და ასე შემდეგ. ჩვენს რო ипохондрия არ არის ნევროტული ეჭები და ნევროტული ჩივილები და შიშები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ипохондрия შეიძლება იყოს პარანოია. Ипохондрия, მაგალითად, ფრანგულ ფსიქოანალიტიკურ კლასიფიკაციაში ипохондрия იწვევა როგორც პარანოიის ფორმა. Როცა პერსეკუტორი ხდება შინაგანი ორგანო. ა ძალიან კლაინიკლაინიანურია, რომელიმე შინაგანი ორგანო, რომ რატომ იმიტომ, რომ თუ კი ნევროტიკი ეჭობს, ხომ არ არის ავად, ეშინია კანცერის, გულის დაავადების და ასე შემდეგ, აიმიტომ რომ ყველაფერი მის კასტრაციაა და ავის მომასწავ პოტენციურად შეიძლება იყოს როგორც ერთგვარი საჟელი, მით უმეტეს, მაშინ როცა რაღაც კარგი ხდება მის ცხოვრებაში, ფიქრობს რომ ახლა არ მოხდეს ისე რომ ცუდი დიაგნოზი დაუსვან და ასე შემდეგ, ნუ ესა მაშინ არაზრს ხდება ხოლმე, როცა ამას ელის და როცა ეს მართლაც ხდება ამას სრულიად განსხვავებული კლინიკა აქვს ხოლმე ფსიქოთერაპიაში, ნევროტიკი ეჭობს მუდმივად, აი ის რაღაცა სულ იტკიებს, აი ისტერიული პაციენტი განსაკუთრებით და ასე შემდეგ, ობსესიურიც მათ შორის შეიძლება და ასე შემდეგ. მაგრამ ипохондриის დროს ნამდვილი ჭეშმარიტი ипохондриის დროს პაციენტი დარწმუნებულია იმაში, რომ ის ავად არის. და განსაკუთრებით ის თვით მან იცის სად არის დამარხული მის ცხეულში ჩადებული სად არის ბომბი და ის მიდის ექიმთან არა იმიტომ რომ გადაამოწმოს აქვს თუ არა გარკვეულ აქვს თუ არ აქვს დიაგნოზი. არამედ ის მიდის ექიმთან იმის რომ მან ექიმმა დაუდასტუროს ის რაც მან უკვე იცის. საკუთარი პრობლემის შესახებ ის დარწმუნებული ის ეძებს ამას და მას სურს ამოიჭრას და მოიშოროს პერსეკუტორული ორგანო, ანუ ორგანო რომელიც მას დევნის და ორგანო რომელიც შეიძლება იყოს რეალური ორგანოც და წარმოსახვითიც რომ რაღაც აქვს შიგნით. და ამიტომაც არის რომ მიუხედავად დღევანდელი ასე ვთქვათ სამედიცინო ტექნოლოგიებისა და გაშუქებისა რომელიც მას არწმუნებს იმაში რომ შიგნით არაფერი არ არის და ყველანაირად ჯანმრთელია, საბოლოო ჯამში მას ეს დარწმუნების განცდა ისევ კლავ ეუფლება და ის ანვითარებს ძლიერ ипохондриულ შფოთვას რომელიც არის წმინდა წყლის პერსეკუციული შფოთვა, ანუ პარანოიული ბუნების. როგორ? არა, როდესაც სუბიექტი დარწმუნებულია და მისი გადარწმუნება შეუძლებელია როგორც ესი ეს ფსიქოზური ბუნების შფოთვებია. დიახ. მაგრამ ипохондриის დროს ხდება გარკვეული ფსიქოზის ლოკალიზაცია თუ არა. მარტო მე ვარ ლოკალიზებული. ყველგან ყველაფერში საქმე კარგად მიდის, ყველგან ნორმალური ვარ, ასე ვთქვათ. ყველგან რეალობას ვითვალისწინებ და ძალიან რაციონალურიც ვარ, მაგრამ საქმე როცა ეხება ჩემი სხეულის კონკრეტულ ნაწილებს, აქ მაგ დიდი პრობლემა. ანუ როცა ხდება ბოდვის ლოკალიზაცია. აი, იმიტომ რომ არსებობს ипохондриული ბოდვა. და რატო თქვით ეს, რომ დია სომატიზაცია სიტყვა ახსენდა, ამიტომ გადავედი სხვაგან წავედი, ასე ვთქვათ. დეპრესიულ პაციენტებთან ჩვენ გვაქვს ძალიან ხშირად ღრმა დეფიციტი, ინიბიცია, ეგრეთ წოდებული შემოქმედებითი აქტივობის. დეპრესიულ პაციენტს, მაგალითად, ადამიანს რომელიც კარგად ხატავდა, დეპრესიის დროს აღარ ხატავს. და ამავე დროს მას აღარ შეუძლია შემოქმედებითად შეცვალოს საკუთარი რეალობა, გარემო. იწყებს მაგალითად ნახეთ ცხადოს, მაგრამ ბოლომდე ვერ იყოს, იმიტომ რომ არავითარი მუზა არ არის, ანუ არავითარი შემოქმედებითი ის, მაგრამ ამავე დროს ეს შემოქმედებითობის ღრმა დეფიციტი სულ არ არის დაკავშირებული იმასთან, რომ დეპრესიულ პაციენტები ნაკლებად ნიჭიერები არიან, ვიდრე არადეპრესიული ადამიანები, არა, უბრალოდ საქმე ეხება სიმბოლიზაციის და მეტაფორიზაციის, ასე ვთქვათ, პროცესების ღრმა და სერიოზულ ინიბიციას. რატომ? იმიტომ რომ ლიბიდინალური, ეროტიული ტენდენციები, სასიცოცხლო ტენდენციები, რომლებიც წარმოადგენენ რეალურად შემოქმედებითი აქტივობის მთავარ მოტორს, აწყდებიან შეფერხებას დესტრუქციულ ტენდენციებთან კონფლიქტში, ანუ დესტრუქციული ტენდენციები, სიკვდილის ინსტინქტი, ამასთან ლტოლვა დეპრესიულ პაციენტებთან გარკვეულ გამარჯვებას ზეიმობს. სასიცოცხლო ტენდენციებს, რაც საბოლოო ჯამში ახდენს ინიბირებას
mes activobis, magram amave dros არ უნდა დაგვიწოს განსაკუთრებით ბავშვებთან როლებიც და მელანი კლაინმეს ძალიან კარგად აღწერა თავის ნაშრომში, ვრცელ ნაშრომში, რომელიც არის კრებული სტატიების ბავშვთა ფსიქოანალიზი, ფსიქანალიზი დამფა. რომ ძალიან ხშირად როცა ბავშვი მოდის, ხანდახან ვერ ხატავს, ვერ ზერწავს, ვერ თამაშობს. სრულ ინიბიციაში იმყოფება. Მაგრამ შეუძლია გარკვეული დესტრუქციული აქტების განხორციელება ან შეუძლია ითამაშოს, მაგრამ მის თამაში არის ძალიან ღარიბი, ძალიან მწირი შემოქმედებითი თვალსაზრისით დაცლილი გარკვეული მეტაფორებისგან და ხდება ეს ხდება რატომ? იმიტომ რომ დესტრუქციულ ტენდენციებთან და აგრესიულ ტენდენციებთან დაკავშირებული ბრალის გრძნობა ბის მოთოკვის მიზნით მე საკუთარ თავს უწესებს ერთგვარ ინიბიციას, რომ მან არაფერი არ გააკეთოს, ანუ არ იმოძრაოს, გაშეშდეს თავის დესტრუქციაში. Ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ შემოქმედებითი აქტივობა დაკავშირებულია რასთან? არაცნობიერი ფანტაზმების, ტენდენციების, ტოლვების, ფსიქიკურ გადამუშავებასა და მეტაფორიზაციასთან, სუბლიმაციასთან. Და სუბლიმატორული, ასე ვთქვათ. Сублиматорული ტენდენციები დეპრესიულ პაციენტთან განიცდის სერიოზულ მარცხს. Რატომ? Იმიტომ, რომ მე საკუთარ სუბლიმატორულ, ასე ვთქვათ, აქტივობაში ინიბირებულია. Შებოჭილია, რატომ? იმიტომ რომ ის მუდმივად ხარჯავს ძალიან დიდ ძალებს იმის რომ შეაკავოს დესტრუქცია. Ამიტომ დეპრესიულ პაციენტებთან ანალიზის დროს თუ კი აგრესიული დესტრუქციული დისკურსი გაჩნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ გზამოძებნილია იმისთვის, რომ მოხდეს მე ამის სიმბოლიზაცია. პირველადი დესტრუქციის, პირველადი აგრესიის, ამიტომ ლაპარაკობ დღეს ჩვენ მელანი კლაინზე, კარლ აბრაჰამზე და განვითარების ორალურ სტადიას და პირველად ურთიერთობებზე და პირველად ობიექტზე ზოგადად. სამაგიეროდ დეპრესიულ პაციენტთან შეიძლება სუბლიმაცია ჩაანაცვლოს იდეალიზაცია. Იდეალიზაცია. რაც ნიშნავს იმას, რომ სუბლიმაცია რადგანაც არ გულისხმობს ტოლვითი ტენდენციების, მაგალითად სექსუალური ტოლვის პირდაპირ დაკმაყოფილებას იმ ობიექტთან, რომელიც პირდაპირ პასუხობს ამ ტოლვებს, ეს გულისხმობს, ასე ვთქვათ, მეტაფორის ფსიქიკური გადამუშავების გზით რეალიზაციას, სადაც ობიექტი კონკრეტულად აღარ არის მოხელთებული როგორც სექსუალური ობიექტი, მაგრამ ის, ასე ვთქვათ, წარმოდგენილია როგორც ერთგვარი შთაგონება, რომელიც ინდივიდს მუდმივად აიძულებს შექმნას რაღაც, ნაცვლად იმისა, რომ მონახოს დაკმაყოფილების პირდაპირ გზები, რაც ქმნის კულტურას და ხელოვნებას და ასე შემდეგ. მაგრამ იდეალიზაციის დროს ხდება რა? პირველადი ან დაკმაყოფილების ობიექტის, ან სექსუალური ობიექტის იდეალიზაცია ხდება. ის იკავებს მე იდეალის ადგილს. და შესაბამისად, აქ არავითარ შემოქმედებას აღარ შეიძლება ჰქონდეს ადგილი. ანუ სუბლიმაციის დროს დაკმაყოფილების ობიექტი განიცდის გადამუშავებას, განზოგადებას და მეტაფორიზაციას. მაშინ როდესაც იდეალიზაციის დროს დაკმაყოფილების ობიექტი განიცდის იდეალიზაციას და იყინება. შეშდება როგორც ასეთი, როგორც ერთგვარი მიუწვდომელი რა, როგორც ინსტანცია, რაც მთლიანად ახდენს გაღარიბებას ფსიქიკური ცხოვრების, განსხვავებით სუბლიმაციისგან, რომელიც სხვაფერია თუ არა ფსიქიკური ცხოვრების გამდიდრება, იმიტომ რომ მე გადავამუშავებ ჩემს ტოლვებს და ნაცვლად ერთი კონკრეტული პრიმიტიული ობიექტისა, მე მაგ ბევრად უფრო მაღალ ორგანიზებული ობიექტები, რომლებიც სიმბოლოები არიან პირველადი პრიმიტიული ობიექტების. ანუ ფაქტიურად მე სიმბოლოებით ვანაცვლებ პირველად ობიექტებს. გადავამუშავებ ამას და ეს არის მხატვრობა, ეს არის ხელოვნება და ასე შემდეგ თეატრი, როდესაც მე მირჩევნია მოვახდინო სიმბოლიზაცია, ვიდრე ვეძებო დაკმაყოფილების პირველადი გზები. და დეპრესიის დროს ხშირად საქმე ეხება არა სუბლიმაციას, არამედ სუბლიმაციის კატასტროფულ მარცხს. შემოქმედებითი პროცესების, სიმბოლიზაციისა და მეტაფორიზაციის სერიოზულ მარცხს, იდეალიზაციის სასარგებლოდ, როცა ობიექტი ხდება არა გადამუშავებული, რისგანაც მე შევქმნი რაღაცა კიდე უფრო საინტერესოს, ვიდრე შეიძლება იყოს პირველადი დაკმაყოფილება, უფრო პრიმიტიული დაკმაყოფილება, არამედ მე ამ ობიექტს ვყინავ, და ის გაშეშებულ მდგომარეობაში არის იდეალიზებს, არ იცვლება, ხდება სრულიად მიუწვდომელი და ამავე დროს ახდენს ჩემი მეს რეპრესიას, რაზეც ფსიქოლოგები ძალიან დაუდევრად უწოდებენ დაბალთვით შეფასებას.
რომელიც თავისთავად არაფერზე არ ლაპარაკობს, მაგრამ იყიდება, რა ვიცი მე. აი როგორც აი პარიზში თუ ეიფელის კოშკის სუვენირები, ისე ხედია ფსიქოლოგები ამ სიტყვას დაბალი თვითშეფასება, ეს როგორც მაციურზე მისაწებებელი რაღაცა გახდა. ეკლესია შეიძლება იყოს ხო მაგით იდეალიზაციის, მაგრამ როგორ ეკლესია რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა. კი, ეკლესია თვითონ თავაზობს გარკვეულ იდეალს უკვე, უკვე განზადებულია ყველაფერი, ასე ვთქვათ. მეახლოებით როგორც დამკრძალა ბიუროში ჯობია რომ დარეკოთ, ვიდრე თვითონ გააკეთოთ სოფელში ხო ტრადიციებში. ყველაფერს თვითონ აკეთებენ, ქელეხსაც, იმასაც, ამასაც, გაპატიოსნებასაც, მაგრამ ნუ თანამედროვე იმაში დარეკოთ დამკრძალო ბიუროში ყველაფერი მზათა აქვთ. ეკლესიაში, ასე ვთქვათ, ერთგვარი უკვე ისტორიულად უფრო მეტი გამოცდილება აქვს ამ ყველაფერში, მაგრამ ნუ ეკლესიის იდეალი უფრო ახლოს არის ოიდიპალურ იდეალთან, ანუ ზემეს სუპერეგოსთან. ამ შემთხვევაში კლაინ როცალობრკუ დეპრესიას და მელანი კლაინზე ეხება პრიმიტიული ობიექტის იდეალიზაციას, ანუ ობიექტის გახლეჩას. ერთის მხრივ ეს არის უკიდურესად ცუდი ობიექტი და მეორის მხრივ არის მისი მეორე ნაწილი აბსოლუტურად კარგი, აბსოლუტურად მშვენიერი და იდეალური. ამის იდეალიზაცია ეს ეკლესიის დია, რა თქმა უნდა, მამის ობიექტის უბრალოდ. დია, ანუ კი ბატონო, ეკლესიის იდეალი უფრო არის მამის იდეალი და ოიდიპალური, ანუ ნევროტული მასისთვის დამახასიათებელი იდეალი, მაშინ როცა მელანი კლაინი ლაპარაკობს პრიმიტიულ იდეალს, პრიმიტიულ ობიექტზე, რომელიც აბსოლუტურად კარგია, ან აბსოლუტურად პერსეკუტორი და ცუდი. და როგორც კი საზოგადოებაში პარანოიული პროცესები შეიძლება ასე ითქვას, პარანოიული პროცესები ირთვება მოდის მოქმედებაში, პოლიტიკური თუ გადატრიალებების დროს, ომების დროს თუ ეკონომიკური თუ კულტურული კრიზისის დროს, პარანოიული პროცესი როცა მოდის მოქმედებაში, ჩვენ ხედავთ რომ მაღალ ორგანიზებული იდეალი, რომელიც თქვენ თქვით, რომ შეიძლება იყოს ეკლესიისთვის იდეალი, საზოგადოებისთვის სამოქალაქო იდეალი და ასე შემდეგ, იდეალი რომელიც გარშემო საზოგადოება ორგანიზება, შეიძლება შეიძლება ასე ვთქვათ, ჩამოქვეითდეს პრიმიტიული იდეალის დონეზე. ესე იგი, აი ეგ აი ესეთი იმუნიტეტი რა ნარცისიზმი, რა თქმა უნდა, პირველად ნარცისიზმი. ნარცისიზმის კონცეფციც აქ ცენტრალურია, რა თქმა უნდა, და ნარცისტული მოწყვლადობის. აი, იმიტომ რომ უკიდურესად ნარცისტულად მოწყვლადია ეს ხალხი, ან მათ არ შეუძლიათ ეს ნარცისტული აუტანლობა სრულიად, ა მაგალითად არ შეუძლიათ ერთ თვითმფრინავში ჩასხდნენ და ასე შემდეგ. ხო, მარტო საქართველოში არის ეს ტენდენცია. კი ბატონო. მაგრამ ახლა საქართველოში ეს არის რეულიცები და საერთოდ ახლა სოფლიოს სტადიაზე, ვაშო სოფლიოში სოფლიოს პირველ სტადიაზე არის, ან ამერიკას პირველ სტადიაზე სხვა. არა, რა თქმა უნდა, ეს ქართული ფენომენი საერთოდ არ არის, უბრალოდ ჩვენთან ძალიან აღკარაა ეს. 20-ჩვენთან 24-საც, ჩვენთან მხოლოდ ეს არის ამაში, ესე იგი. იქაც შეიძლება საზოგადოება რადიკალიზირდეს, მაგალითად დონალდ ტრამპმა სწორედ შემოიტანა ეს პარანოიული კომპონენტი, რომელიც ობამას დროს არ იყო, რომელიც ჯორჯ ბუშის დროს არ იყო. იყო რა თქმა უნდა აქ რაღაცა ღირებულებითი დაპირისპირებები რესპუბლიკელებსა და მეორე რომნები არის დემოკრატებს შორის, მათი პოზიციები საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, რუსეთთან დაკავშირებით ყოველთვის განსხვავებული იყო და იქ ყოველთვის იყო დებატები, ნუ ახლა ამერიკულ პოლიტიკურ ცხოვრებას მედიდათ არის რომ მაგრამ ეს საინფორმაციო თვალსაზრისით, მაგრამ დონალდ ტრამპი შემოდის და შემოქმ პარანოიული კომპონენტი, პირველ ერთი ბუდვა რომ უნდა აშენოს მექსიკასთან კედელი, მეორე რომ უცხოელები და ემიგრანტები არიან ისინი, ვინც პერსეკუციას ახდენს ამერიკელებს, უკიდურესად ნარცისტული და პარანოიული პოზიცია რომ ამერიკა მხოლოდ ამერიკელებისთვის უნდა იყოს, ახდენს საზოგადოების რადიკალიზაციას, პოლარიზაციას, განიცდის რეგრესს და ბარბაროსობას არ დააყოვნებს თეთრ სახლში, როცა თუ კოლიზეუმიო თუ მავზოლეუმი თუ რა თქვიათ, სადაც შეიჭრენ ქებიანი ხალხი რო იყო, აი იმასავით ამერიკული ჩიკაგო ბულსის ლოგოტიპი რო თავზე ეძოტიფს და შევარდა ცხრის თუ გლის თავში გამოწყობილი. ანუ როგორც ხდება საზოგადოების პარანოიზაცია, ჩვენ ვინაცვლებთ არა ოიდიპალური, ეს ვთქვათ, რეგისტრიდან
საც არის, რომელზე ღირებულები ჯირეგისტრი, ასე ვთქვათ, ვინასოთ პერსეკუტორულ, ასე ვთქვათ, და პრეგენიტალურ რეგისტრში, ანუ ფსიქოტურ, უფრო მეტად მაფსიქოტიზირებელ რეგისტრში, სადაც ობიექტი ხდება არა დასაგმობი ამ სიტყვის მორალურ პოლიტიკური გაგებით, არამედ პერსეკუტორი, რომელიც კი არ უნდა დავგმო, არამედ უნდა გავანადგურო. ერთია რომ არის პოზიცია ჩემი, რომელიც ეწინააღმდეგება ოპონენტის პოზიციას და მე უნდა გავაკრიტიკო ის პოზიცია და ჩემი პოზიცია გახდეს დომინანტური. მაგრამ ერთია გავაკრიტიკო პოზიცია, მეორე გავანადგურო. გავანადგურო ყველა, ვინც იცავს, ვინც საპირისპირო აზრს აჟღერებს და დონალდ ტრამპი სწორედ ამიტომ იყო კატასტროფა ამერიკის ბოლოდროინდელ პოლიტიკურ მოვლენაში, რომ მან შეძლო შემოეტანა აი იმიტომ რომ ჰომოსექსუალები ყველა პარანოიკი რაც ლაპარაკობს, ისინი ლაპარაკობენ უცხოელებზე, არ შემოვიდნენ აქ, ჩვენ ჩინელები გავხდებით, ჩვენი არ ვიცი მე მარჟენიშვილის თუ რა თქვი აღმაშენებლის პროსპექტს შეხედეთ, რა ხდება, რა ხდება ეს პარანოიკი გაზია სპეციალისტული ამას და სკეს. ამიტომ არის რომ ფროიდმა მერე ფერენცი, ну ეს ლაკანმა ბევრად უფრო დახვეცა და საერთოდ შეცვალა ეს პოზიცია, მაგრამ მაინც ისინი პარანოიკულ შფოთებს ძალიან ხშირად უკავშირებენ ლატენტურ ჰომოსექსუალობას. პარანოიკები ვიზდასდებენ დონალდ ტრამპი, ჰომოსექსუალები არ მოსწონდა მას, როგორც ვლადიმერ პუტინს, მას არ მოსწონდა უცხოელები, ემიგრანტები და არავითარ ტოლერანტულობას არიჩენდა უმცირესობების მიმართ, რადგანაც ის ამ უმცირესობებს განიხილავდა როგორც საფრთხის შემცველ ობიექტებს, რომელიც უნდა გაანადგურო, მაგრამ ნუ ამერიკაშიძნელია ეს გაანადგურო, მაგრამ არ გადაწყვიტა აეშენებინა კედელი, რომელიც ასაშენებლათაც ფინანსები ვერ მიიღო. აი ეს არის რომ დემოკრატიული სახელმწიფო ზღუდავს ერთი გიჟის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებებს. და ასეთი გიჟი ყავდათ ამერიკელებსაც ხო და ეს ალბათ რაღაცა კრიზისის ფონზე მოხდა მისი არჩევა ალბათ. ანუ ჩვენ ლაპარაკობთ მეტაფორიზაციის პროცესის ინიბიციაზე, სიმბოლიზაციის და შემოქმედებითი აქტივობის დაქვეითებაზე და ძალიან ხშირად როგორც კი დეპრესიულ პაციენტთან ხდება გამოთავისუფლება დესტრუქციის სიტყვაში, ქმედებებში, ტრანსფერში ანალიტიკოსთან ურთიერთობის დროს და შემდეგ ან თერაპევტთან. როდესაც ხდება ამის მეტნაკლები გადამუშავება, გამოთავისუფლება როგორც მინიმუმ, აბრიაქცია, ვენტილაცია თუ კათარზისული მომენტი, ძალიან ხშირად პაციენტებს უბრუნდებათ შემოქმედებითი ისინი ბრუნდებიან იმ აქტივობას ბებს, რომლებიც მათ ადრე ასე თუ ისე სიამოვნებას ანიჭებდათ. და რაც ნიშნავს იმას, რომ გარკვეული ლტოლვითი წრედი, ეროტიული ლტოლვითი წრედი ჩემსა და გარესამყაროს შორის კვლავ იწყებს აღდგენას, ესე იგი ეს გაუდაბურებულია მომენტი, ისევ ჩნდება რაღაცა მწვანე ფერის სცენარები. მაგალითად, ფანტაზმის საკითხიც აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია დეპრესიის დროს. ჩვენ როცა ნევროტიკ პაციენტებთან ვმუშაობთ, ჩვენ ისეთი რა ფანტაზმები შეიძლება გქონდეთ, ვიცით რა, ჩვენ გვესმის ეს კლინიკურ პრაქტიკაში, პაციენტების დისკურსში ისმის ეს ფანტაზმები, შეიძლება იყოს დაკავშირებული შოულების ობიექტებთან, შეიძლება იყოს ნარცისტული ფანტაზმები, სასიყვარულო ფანტაზმები დაკავშირებული კასტრაციასთან და ასე შემდეგ, ფალიკურობასთან, ფალოსთან და მაგრამ არსებობს გარკვეული ფანტასმატიკური რეალობა დეპრესიის დროს. მაგრამ ბევრად უფრო პრიმიტიული და ბევრად უფრო დესტრუქციული და ხშირად უფრო მეტიც დეპრესიის დროს ჩვენ ვაწყდებით ზოგადად ფანტაზმატიზაციის, ანუ წარმოსახვითი რეგისტრის უკიდურეს გაღრიბებას. რაც ნიშნავს იმას, რომ დეპრესიული პაციენტი ნაკლებს ოცნებობს და ნაკლებად ფანტაზირებს. ის ძალიან ახლოს დგას რეალურ რეგისტრთან. ამიტომ პესიმისტები, რეალისტები ვარ ჩვენ. ეს რაც ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მე ჩემი ფანტაზმი როგორც სარკმელი, როგორც ლაკან მოუწოდა, რომლითაც საიდანაც უმზერ რეალობას, ან როგორც ერთგვარი პრიზმა, საიდანაც მე შემიძლია შევხედო რეალობას და ამ პრიზმაში გარდატყდება რეალობა ჩემი ფანტაზმის პრიზმაში, ეს ქსოვილი ფანტაზმის არის ძალიან გაძრეცილი დეპრესიის დროს. და საბოლოო ჯამში დეპრესიულ სუბიექტს
ცხვირი აქვს მიდებული პირდაპირ რეალობასთან. ძალიან ახლოს არის. და ამავე დროს ვერ ახერხებს მის მოხელთებას ფანტაზიაში, ან მის გადამუშავებას. მეტაფორიზაციას რეალობას. Da, am toate să-ți resit, magalitat, tu că depresiul pacientii anuita reps, mitove, bis fantasm, magalitat, o la mimatome, am an mimatome, i se vor urde de ce mai, i se vor urde de drus, asta ce-mi gândesc. Asta ce-mi trebuie și ce unde tot cu atât, chiar unde tamas. Pe psihologii, ce-i băi, ce-i băi, ce-i băi, ce-i băi, ce-i băi, ce-i unde utrat rochi ar migatove, spirikit, șen miatove, da. Ara, este nișa asta, imasrum. Depresiul, pacient, psihicul, scorba și gacinda, fantasm, rumelman, șeizleba, gauțius, mazdahmareba, am depresiul, gomorobis, psihicul, gada mușeveș. Rom, am depresiul, formă, bam, șeizinos, formă. Șeizinos, miti. Istoria, mimișe sahep, miti, mitove, mimișe sahep. Te acrom am imat ovest, dar turmea era scopila sa cum. Dar mi-am asistat dacă o știi bine, ce am izlebă ucuru vitiro, ce am izlebă un condes nostalgia, raz, depresiv pacient, tăi arda i curuba, zăli în xirat, dar sinodne, șoble bista obas, cum mat condat nostalgia, sap ce dacă o știi bine, raz, ar sulet normalul, gen sahin cu gomareoba, iglovo, dana cargi, dana cargi, zgan, gamoglovo, ce am dec, nostalgia, zăli în cargi rame. Ok, de mai înse, dacă e trebuie mai înse, dacă nu văd ce nu-i bau șoba, da, silam, aze. Da, am asta, am asta, cu emoții. E să arăți nostalgie, soț, halib, gomare, oba, im mona trebuie, mona trebuie, nostalgie, mi-o ori să heli, aris mona trebuie. Rați nișam si mes rom, meți armo sa hoași, fantasm și, soț, halie, is obiecti rom, îți dau car. Ce nostalgie și, pet caos, dacă ar fi obiecti. Am tot salienas care tu mă mag nostalgie, zaci că au șuris mimarta, imt smakace bis mimar, restor ne psut adio, dar tot ar mă conoda, tot cat, halks, romes cu aperi de carga, mat, slabia, ucă, sapodurube, nostalgie, nostalgie, gam, rațarii normal, gomareoba, im, gomareoba, sta ședere, bit, roțon, nostalgie, are șeu zlebelianu, hrmat depresiv subiect, nostalgie, heliar nostru. Rogurski ca cineva, magaliti s-a dus. Fantasm de abandon, abandonism, nu? Vito, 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 Da, cum da, am ținut zor, ce percheba, am psihicul dinamic. Depresiul pacientului problema, ertertertii problema are, și sunt psihicul dinamic și gândiți serios problema. S-a cumot rigidulia. Libido, libido, depresiul pacientului, uchi duresat rigidul. Rasni și noi simțim rom, tu că mi-am depresiul pacientului, vardă, mi-e veciuie, magalitate. S-a covel s-a gămos, mă uțuie marihuana. Covel s-a gămos, s-a covel s-a gămos, dau lui verticii ca voi, nu? Anu, răgătit toată să zicem ce mi libido sau libidinalul economie, dava puțin primitiv obiect, și rat adicțiul obiect, me zalien micir, ce am în acel loc, ceva, raime sua, ceva, anu, ce mi libido sau plasticul roba, proiectul resemble, same se și sexual obișnuit se heprom, libido are sugi duresat plasticul ram, anu, izgada, gada instus, etiram de meureze, presbotanicul bahșim, indeța storul naho, rogul cu acolo da sa curat, ura că se cade. Omis tragedii s-a îmbepșorit, es impoibit, es eșger de baro. Da, asta e șemde, ganu. Libido, zalian, asta e scot, dahti erti obiecti din meoreze, erti fantasmi din meoreze, erti rielobi din meoreze, erti oțnebi din meoreze, mașinoța depresivul pacientan, hteba, libido, istrasas proiectul, codeps, stazi, stazi, anu, șegubeba. Rați, zalian, șirat, არის სომატოფორმული აშლობების, სომატოფორმული კლინიკის მიზეზი დეპრესიის დროს. Ანუ ესეც ერთი ორი სიტყვით რომ შემო, ამიტომ დეპრესიულ პაციენტებთან ხშირად შეიძლება აღმოჩნდეს უკიდურესად თვითდესტრუქციული ფანტაზია, რომელიც შეიძლება იყოს გაჟღერებული ანალიზზე საკმაოდ საშიში ფორმით, საკმაოდ სუიციდალური ფორმით. Ან ძალიან ძლიერი სურვილი გაანადგუროს ობიექტი, მოუკლა
მინდა რომ მოკვდეს, მინდა რომ მოკვდეს. ეს აღარ არის, ეს ცდება, ასე ვთქვათ, ობსესიური ნეუროტიკის ფანტაზმებს, როცა ის ნახევარ, ასე ვთქვათ, ხოცავს და მედლებს იღებს ამისთვის და ასე შემდეგ. ეს არ არის ეს სურვილი, ოიდიპალური სურვილი მოკვლის, მოკვლის ფანტაზმი. ეს არის ბევრად უფრო უმი რაღაც დეპრესიული, დეპრესიულ პაციენტებთან, ბევრად უფრო უმი. ლტოვაც ფანტაზმებით უფრო ახლოს დგას რეალურის რეგისტრთან, ასე ვთქვათ, ვიდრე სიმბოლურის რეგისტრთან. და ნაკლებად არის გადამუშავებული წარმოსახვითი და ფანტაზმატიკური აქტივობის მიერ. სწორედ ამიტომ პრეგენიტალურ, განვითარების პრეგენიტალურ ფაზაზე ფიქსაციებს ხშირად ვაწყდებით დეპრესიის დროს და გარკვეულ რისკს გულისხმობს. ფროიდისთვის ნეუროზი რა არის? ეს ნიშნავს ლიბიდოს რაღაც განვითარების ეტაპს, ამ ეტაპზე ფიქსაციას, ამის შემდეგ გარკვეულ რეალურ ან წარმოსახვით ტრავმას, რომელიც რეგრესიის გზით მაბრუნებს ფიქსაციის, ასე ვთქვათ, პერიოდთან. ეს ძალიან ისეთი კლასიკური სქემაა და მე ვანვითარებ ნევროზს, ვანვითარებ სიმპტომს ამ ფიქსაციის ყოლობას. რასაც ფროიდი უწოდებს ლიბიდოს ფიქსაციას. და ოიდიპალურ დეპრესიულ პაციენტებთან ჩვენ ხშირად პრეგენიტალურ ფიქსაციებთან გვაქვს საქმე და არქაულ პერიოდთან. ან ჩვენ გვაქვს საუ კარგ შემთხვევაში კლაინიანურ, ასე ვთქვათ, ენას რო დაუბრუნდეთ, კარგი ობიექტის გაშინაგნება, როდესაც ხდება გაშინაგნება კარგი ობიექტის, რომელსაც მოაქვს ჩვენთვის ის, რასაც უწოდებენ სეკურიტედება, ანუ ბაზალური დაცულობის განცდა, ან პირიქით არ ხდება ამ ობიექტის სრულფასოვანი გაშინაგნება და გარე ობიექტზე ვანვითარებ მწვავე ანაკლიტიკურ დამოკიდებულებას. ა, რასაც რენე შპიცი უწოდებს ანაკლიტიკურ შფოთვას და შემდგომში ანაკლიტიკურ დეპრესიას. რას ნიშნავს იმას, რომ გარე ობიექტის მოძრაობა, წასვლა და მოსვლა ჩემში იწვევს ანაკლიტიკურ ან ჩამონგრევის მდგომარეობას და მე ვარ მასზე დამოკიდებული. ანაკლიტიკური ორჯერ სამჯერ მოქვს ამ სიტყვის სემანტიკა ნახე, მაგრამ არ მახსოვს და ვერ გეტყვით, მაგრამ გულისხმობს მე თუ არ ვწდები სეპარაციას, განშორებას და შეერთებას, ანაკლიტიკა. ბერძნული სიტყვა. როგორ? დიახ, სეპარაციის შფოთვა დეპრესიულ პაციენტთან ძალიან ხშირად არის წარმოდგენილი. და ძალიან ხშირად სეპარაციის შფოთვები, წვავე სეპარაციული შფოთვების, ასე ვთქვათ, მთელი სერიის შემდეგ დგება დეპრესიის ფაზა. სეპარაციული შფოთვა არის შფოთვა, სხვაგვარად შეიძლება მას დეპრესიული შფოთვა დავაწერო და დეპრესიული შფოთვა კი არა, დეპრესიის შფოთვა. ანუ მე ეშინია რომ არ ჩავარდეს დეპრესიაში. ნევროზი რისგან შედგება? რომ განვსხვავოთ ნევროზი და დეპრესია ერთმანეთისგან. ჩვენც რო დეპრესია არ არის სტრუქტურა, ეს არც ფსიქოზია, არც ნევროზია, არც პერვერსია, არც მოსაზრო მდგომარეობა, ის არის კლინიკური მდგომარეობა, სინდრომი, გარკვეული სიმპტომების ერთობლიობა, რომლებიც დაიკვირვება სხვადასხვა სტრუქტურის, სხვადასხვა დიაგნოზის ფარგლებში, ჩვენ თქვით წინა სესიაზე, მაგრამ მოსაზრო მდგომარეობების დროს ან ფსიქოზის დროს, მელანქოლიის დროს ჩვენ ვაწყდებით დეპრესიის გაცილებთ რომ წვავე და საშიშფორმებს. ნევროზი რაც ნიშნავს, ეს არის ოიდიპოსი, სუპერეგო, კონფლიქტი, სიმბოლური კონფლიქტი. გენიტალური ფაზა განვითარების, ბრალის გრძნობა, კასტრაციის შფოთვა, საბოლოო ჯამში ნევროტული სიმპტომის კრისტალიზაცია, როგორც სიმბოლური ფორმაცია. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ნარცისტულ აშლილობებზე და შეიძლება ჩვენ განვიხილოთ დეპრესია როგორც ნარცისტული აშლილობა, რაც ამიტომ რომ საქმე ეხება მეს ნარცისიზმის და ნარცისტული მონტაჟის რღვევას, საქმე ეხება ნარცისტულ ჩამონგრევას და საქმე ეხება შინაგანი ობიექტისთან დაკავშირებულ პრობლემებს, რომლებიც არის მეს, ანუ ნარცისტული, ჩემი ნარცისტული ნაწილის მეს სერიოზული სტრუქტურული პრობლემა. ამიტომ დეპრესია შეიძლება მივაკუთვნოთ ფსიქოანალიტიკური გაგებით და არა ფსიქიატრიულით, ნარცისტულ აშლილობათა რისკს. ანუ დეპრესიის დროს ნარცისიზმი შენიღოა, ეს აბსოლუტურად ნორმალურია? როგორ? ანუ დეპრესიული ადამიანი შეიძლება თავის დეპრესიულ მდგომარეობას მიუბავდეს ნარცისიზმი? არა, არა. ნარცისიზმი ამ შემთხვევაში არ იგულისხმება როგორც ჩვენთან ამბობენ რომ ეს მაინც თავის თავზე და ეს არის. ამ შემთხვევაში იგულისხმება რომ მე ინვესტირებულია გარკვეული ენერგიით ლიბიდოთი, რომელსაც ქვია ნარცისტული, იმ თვალსაზრისით რომ ეს მითი ნარცისისთან დაკავშირებით, ჩვენ ისიც ფროიდი დაეფუძნა ამ მითს, უფრო სწორად საილუსტრაციოდ გამოიყენა,
mes libido, როცა libido investirebul investireba sahtanis mes როგორც psihicuri formațiis, ასე შემთხვევაში უნდა პროკოდ ნარცისიზმზე. Da, am investițiebis catastroful deficit, scandicis depresiuli pacienti, რომელსაც არ შეუძლია gare obiectebis investireba. Da, surulis obiectis construireba, soret imitom rom, izganisis ghrma narcisul deficit, anu, economiul, toat sa zresit, aris zalian gharibi. Anu, seriozul deficit izganisis. Da, ჩვენ თქვით რომ ნევროზის არის ოიდიპოსი, სუპერეგო, კონფლიქტი, სიმბოლური, გენიტალური ფაზა, ბრალის გრძნობა, კასტრაციის შფოთვა და ამავდროულად რაც ნევროტული სიმპტომი შეიძლება დაგვირგვინდეს. მაშინ როცა ნარცისტული აშლობები შეწამყვანია მე იდეალი და არა სუპერეგო, მე იდეალი როგორც პრიმიტიული ინფორმაცია. ნარცისტული ჭრილობა ბრალის გრძნობას ცვლის სირცხვილის კლინიკა. Და ობიექტის დაკარგვის შფოთვა, რა თქმა უნდა, არის წამყვანი დეპრესიული შფოთვა. Da, să vădăm și am pălat prima subiect ce lumea conos depresie. Să lem nici nu vânie depresie, zros sirțul este clinic. A, ce vreți rom melancolie, zros și sare. Melancolie ură depresie, zros sora proidi. La paracos imez rom. Mi-au xedat tu când zros tweet să pot ura bisa, tweet dăm ciere bisa, tweet ganat gura bisa. Depresie, melancolie pacient, pentru că nu are gog sirțul este. Să nu mai vedem tot ce se coală perita carbulie. Am melancolie zros. Tot ce se indenedar este coală perita carbulie. Rom, vaktan chemi. Ჩემი ნარცისტული ჭრილობების ექსგიბიციონიზმი თვა და კალკული ისე რომ აღარ წვენია ამის მაგრამ და არ წვენია კიდე იმითო ამბობს რომ იდი რომ ეს მე ეს მასკიერე კუთვნის ვინც საკუთარ თავს არამედ ეკუთვნის ობიექტს რომელთანაც მე ვიდენტიფიცირ მაგრამ ჩვენ ვიცით რომ დეპრესიულ პაციენტებს თან ხშირად დეპრესიულ განვითარებას წარმოგვდგა სირცხვილის ხანგრძლივი კლინიკა რასაც დღეს უწოდებენ სოციალურ შფოთვებს მაგალითად სოციოფობიებს მაგრამ სოციოფობიები მხოლოდ სირცხვილის კლინიკა მხოლოდ სოციოფობიებს არ გულისხმობს, მაგრამ მხოლოდ ის გულისხმობს მე იდეალს, ერთის ხვი, როგორც პრიმიტიულ ინსტანციას. იმიტომ რომ მე დარცხვენილია საკუთარი მე იდეალის წინაშე, რომლის ბუნება ძალიან ხშირად რაც არ უნდა პრიმიტიული იყოს, ის სოციალური. ამიტომაც სირცხვილის სუბიექტი განიცდის არაზრს არ განიცდის სიმართლეში. ბრალის გრძნობა ისეთი აფექტია სხვაგვარად რომელსაც უწოდებენ მორალურ შფოთვას, რომ ბრალის გრძნობას შეიძლება განიცდიდე ყველგან. Როცა მარტოა არის რაღაცა ძალიან შინაგანი მდგომარეობა. სირცხვილს ყოველთვის განვიცი კონტექსტში, რომელიც არის სოციალური კონტექსტი. ან იმის რო აუცილებელია, ამისთვის შეიძლება სხვა. მე სირცხვილის გრძნობის შემოტევა მთელი თავისი სხეულებრივი კლინიკით, რომელიც არის უკიდურესად ძალადობრივი. ფაქტიურად მორალურად აუპატიურებს სუბიექტს სირცხვილის გრძნობა, პატივს ყრის, პატივის აკრა. სხვა სუბიექტი გრძნობს, რომ ის არის სხვის მზერით პატივაყრილი. Da, საკუთარი სხეულიც კი აუტანელი ხდება ამ დროს, რომელიც არის ექსპოზირებული თითქოს სხვის მზერის წინაშე. Ეს არის სირცხვილის კლინიკა, ძალიან ხშირად სირცხვილის კლინიკა და სოციოფობიის კლინიკა შეიძლება გადავარდეს დეპრესიაში. Და ფსიქიატრებმა როგორც იქნა მიხვდნენ. ამას ისე კი მათ ამ ორ რაღაცას შორის დაინახეს კავშირი. რასაც არის მათ თქოს, რომ პანიკური აშლილობები დიდხანს თუ გაგრძელდა, შეიძლება ამან მოხდეს დეპრესიის კლინიკა. მაგრამ მათ დავიწყოთ, რომ პანიკური აშლილობები მას ასე უწერიათ თავიანთ ასე თქვა დავთრებში რომ პანიკური აშლილობა აგოროფობიასთან ანაგოროფობიის გარეშე. ან მაგალითად პანიკური აშლილობა სოციოფობიებთან და სოციოფობიების გარეშე და ვიცით რომ ნებისმიერი სოციოფობია შეიძლება გადაიზარდოს პანიკაში კონკრეტულ მომენტში. მაგალითად სუბიექტი რომელსაც აქვს პრეზენტაციის პრობლემა ან ფობია სოციალური ფობია როგორც ეძახია უცბად შეიძლება ეს გახდეს პანიკა. Холо психиатრები ამობენ ხშირი პანიკამ შეიძლება მოქცეს დეპრესია. მაგრამ სინამდვილეში რატო ამაზე ახوارენ არა სინამდვილეში დეპრესიის კლინიკა უბრალოდ სირცხვილის კლინიკა იძლევა დეპრესიას. რატო? იმიტომ რომ სირცხვილი არის ის მეიდი ის ინსტანცია საიდან მეიდიელი იმდენად დიდ რეპრესიას ახდენს და ისე ხანგრძლივად რომ რაღაც მომენტში სუბიექტი ვარდება დეპრესიაში. ანუ და კარგავს ღირსებას. ანუ ღირსებას არ ამ სიტყვის პოლიტიკური ან მოქალაქეობრივი გაგებით, ანუ ფსიქიკური გაგებით ხდება მთლიანად პატივახრელი. ამიტომაც არის რომ ადამიანები რომელსაც აქვს დანაკარგის გამოცდილება, ზარალის გამოცდილება, ზარალი აქ არის ცენტრალური სიტყვა, პრეჟუდის ფრანგულად, პრეჟუდის შეიძლება ინგლისურადაც იგივე ქვია. ზარალი ეს არის უშერ, რაც ნიშნავს იმას, რომ
დაზარალებული სუბიექტი ექსპოზირებული არის ორი რისკის წინაშე, ერთი არის სირცხვილის კლინიკა და მეორე არის დეპრესია. ტოლილებთან, დევნილ ადამიანებთან სირცხვილის კლინიკა ძალიან არის, რომ მე ვარ ჩემი, ასე თქვა, ის ობიექტები, რომლებთანაც მე იდენტიფიცირებული ვიყავი, დაიკარგა. მაგალითად, დევნილებთან ძალიან ხშირად წამყვანია სირცხვილის კლინიკა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი არაფერ შუაში არ არიან და შემდეგ, როცა ადამიანები ითხოვენ თავშესაფარსი, მე ვხდები მტკივნეულად დამოკიდებული სხვაზე. ზარალი, რომელიც მე მომადგა, მაყენებს უკიდურესად ღრმა ნარცისტულ ჭრილობას. ამ ნარცისტული ჭრილობის კვალობაზე ჩემი მე იდეალი განიცდის რადიკალიზაციას, ის მთლიანად ეჭირდება წარსულის დიდებას და მე ამ ყველაფრის კვალობაზე ვანიტარებ სირცხვილის კლინიკას, რომელიც ძალიან ხშირად შეიძლება იყოს სოციოფობიებით გამოხატული პანიკასთან ერთად და ამის შემდეგ პანიკა კი არ იწვევს დეპრესიას. პანიკა კი არ იწვევს დეპრესიას, ასე ვთქვათ, დასვენება ამ ყველაფრისგან, რომ მოვისვენო ამ ყველაფრისგან არის დეპრესია. ანუ შევწყვიტო ბრძოლა სირცხვილის ძალადობრივ აფექტზე. არა, ამოდი კი, სირცხვილი ისე როგორც ბრალის ზომა ნორმალური აფექტია, ბავშვებში ჩნდება სირცხვილი. ხშირად შიშიშვლესთან მიმართებაში. სირცხვილი არის ის, რაც არ შიშვლებს სუბიექტს. იცოდეთ, ადამიანი ჩაცმულებს რა თქმა უნდა. კი. შეიძლება ჩავთვალოთ. მორწყვი ბავშვი. კი, ძალიან ხშირია. ამიტომ ამ ბავშვებს აქვთ რისკი განავითარონ სოციოფობიები ან მომავალში დეპრესია. თუ კი ამ სიმურ, რატომ? იმიტომ რომ როგორც ჩანს შინაგანი, ესე იგი იდეალი როგორც ინსტანცია მისგან ძალიან ბევრს მოითხოვს. და სავარაუდოდ სადღაც ხშირ შემთხვევაში დედის ფიგურა არ მაგალითად შეიძლება იყოს დარწმუნებული მამის ფიგურა. მოკლედ დამორცხებული ბავშვის თავში არის რაღაც ინსტანცია, რომელიც ძალიან მაღლა დგას და ძალიან ზემოდან უყურებს მას. და ნუ სირცხვილის კლინიკა აგრეთვე განუყოფლად არის დაკავშირებული სიშიშვლესთან. ცხადია, ჩვენც რომ სირცხვილი შეიძლება ევა და ადამიანის ესე კრეაცია მითი ბიბლიურ წამასთან არის დაკავშირებული. სირცხვილი დაეუფლოთ, როცა აღმოჩენს რომ არიან შიშვლები, მაგრამ ეს აღმოჩენს მაშინ, როცა ამოიდურს აღმოჩენს სქესობრივი დიფერენციაცია. იმიტომ რომ არავითარ სქესობრივი დიფერენციაციაში ისინი არ ყოფებოდნენ და არავითარ გამრავლება არ ეწერათ, მაგრამ როცა ეს ვაშლმა შემოიტანა შეცნობის ხე თუ როგორ ვთქვია, შემოიტანა სქესობრივი დიფერენციაცია შიშიშვლე, სირცხვილი და დიფერენციაცია თაობათა შორის, ანუ ისინი გამრავლდნენ და ნუ დაიწყო. რაც დაიწყო. ამიტომ სირცხვილი, ნარცისტული ჭრილობა, მეიდიალი, ზარალი ძალიან მნიშვნელოვანია დეპრესიის დროს. და ჩვენ იმ სამწუხარო რეალობის წინაშე ვართ დღეს, რომ უამრავმა ადამიანმა უკრაინაში უნდა განიცადოს ეს. და უამრავი ადამიანი იქნება, ვისაც ექნება ღრმა და არასდროს ყოველთვის მოუშვებელი ნარცისტული ჭრილობა, მოუშვებელი ზარალი, რეალური და ამ სიმბოლური, ისინი კარგავ როგორც რეალურ ასევე სიმბოლურ საგანძურს, რომელიცაც ეფუძნებოდა მათი ცხოვრება, მათი წინაპრების და ამ შემდეგ და ცხადია რომ ამას მოყვება უმძიმესი დეპრესიის ფაზა. ამიტომ როგორმე შეიძლება უნდა გაჩერდეს ეს სასწრაფოდ ეს ომი, თორემ ჩვენ მივიღებ მილიონობით დეპრესიულ ადამიანს, რომელთა რაღაც ნაწილი ვერასდროს დაძლევს ამას უბრალოდ. ვერასდროს გადაამუშავებს ამას. ამიტომ ის ფსიქიკური ზარალი, ფსიქიკური ზიანი, რომელიც მიადგათ იმ ბავშვებს, ამ ბავშვების შობლებს, აბსოლუტურად უნაზღაურებელია. და ამიტომ ნუ არ ვიცი, ის სისტიკე რაც ხდება ფიზიკურად, რასაც ხედავთ, კიდევ არის დუბლირებული ამ ფსიქიკური კატასტროფით, რომელიც ამას პარალელურად ამ ყველაფერს ხდება. და მართალია დღეს ბუნებრივია ერი მანიაკალურ მდგომარეობაში, ეს ნორმალურია, მანიაკალური დაცვა, აღტკინება, იდეალიზაცია, სამშობლო, ეს ყველაფერი მათ იკავებს, აცოცხლებთ მათ. ამავე დროს სიკვდილი ყოველთვის ის მანიაკალურ მდგომარეობას, ეს გვამები ყოველთვის ის მანიაკალური აჟიტაციის მდგომარეობას, მაგრამ ნუ როცა ეს ყველაფერი გადაივლის, ალბათ რაღაცა უმძიმეს კლინიკასთან გვექნება საქმე ჩვენ. და თანამედროვე ადამიანი როგორ გადაიტანს ამას, კიდე სხვა საკითხია,
როგორ გადაქონდათ ეს მეორე მსოფლიო ომის პერიოდის ადამიანებს, ისინი განსხვავებული სიმყარის, ფსიქიკური სიმყარისა და ფსიქიკური კონსტიტუციის მქონენი იყვნენ და როგორ გადაიტანეს ამას დღეს თანამედროვე ნარცისტულად უკიდურესად მოწყვლადი ადამიანი. ეს კიდე ცალკე საკითხია. Ну, ჩვენ თქვით რომ არსებობს, შეიძლება ითქვას რომ ერთი ორი სიტყვით რომ შევხოთ რომ არსებობს არარეპრეზენტირებული დეპრესია. ძალიან ხშირად. რომელიც არის წარმოდგენილი, მაგრამ ერთი რომელიმე სიმპტომით და არა ყველათი. ან ნაწილით. ამას თეთრი დეპრესია შეიძლება უწოდოთ. ამას შეიძლება უწოდოთ დეპრესია, რომელიცაც რომელიც ხოლმე ალექსითი მეურობაში არის გამოხატული, მაგრამ ინდიფერენტიზმში, უემოციობაში, ან ძილიანობაში, ან რაიმე სომატურ ჩივილებში, მუდმივად, ან ერთ რომელიმე სომატურ ჩივილში. და რომელსაც შეიძლება ახასიათებდეს ოპერატორული აზროვნება, რომელიც შემოიტანა ესნება მიშელ დე მიუზენმა და კრისტიან დავიდმა და მიშელ ფენმა პარიზის ფსიქოსომატურმა სკოლამ და აგრეთვე მათვე შემოიტანეს ესენციალური დეპრესიის ცნება, როგორც დეპრესიის, სადაც სიმპტომების თვალსაზრისით დეპრესია არ დაიკვირვება, მაგრამ ძალიან ღრმად არის დეპრესიული ბირთვი, რომელიც ცინცინებს და რომელიც აი როგორც ჩვენი ასტრონომები მუდმივად აღმოაჩენენ ხოლმე რაღაცა ახალ პლანეტას, რომელიც არის კიდევ უფრო შორეული ვიდრე შეიძლება მაგალითად 300 სინათლის წლით და 300 კი არა 300 ზოგიმოს 15 მილიარდი სინათლის წლით და რაღაც ასე სიზუსტელეებს თითქმის, მაგრამ ნუ ეს გაზომილია მათი ტელესკოპებით. დაშორებული, მაგრამ ჩვენ ვხედავთ რომ სადღაც არის ეს დეპრესიის ბირთვი, რომელიც და სხვა შორის ეს ესენციალური დეპრესია ქვია ამას. ამაზე არ შევჩერდები დიდხანს, ეს ფსიქოსომატიკასთანაც არის დაკავშირებული და კარგია ამ თვალსაზრისით კიდევ რომ წავიკითხოთ ანდრე გრინის ძალიან ორიგინალური სტატია მკვდარი დედა, რომელიც ქვია მკვდარი დედა, რომელიც იწვევს მსგავს დეპრესიის მსგავს მასკირებულ ფორმას. ავტორი რაც რაოთობა ანდრე გრინი მკვდარი დედა, ესე ქვია. და მე მოხდ ფრანგული, ну, თარგმნილია რუსულად და ინგლისურად. ქართულადაც თარგმნა. არის ესეთი კოლეგა კახა ამაშუკელი, რომელმაც ну, ყოველ შემთხვევაში გამოცემული თუ არის, არ ვიცი, მაგრამ მე მაქვს საკითხული. მე მინდა რომ ესაუბრა დეპრესიაზე თანამედროვე სოციოპოლიტიკური წესრიგის დროს და დეპრესიის ადგილი მოდერნულობის კლინიკაში, მაგრამ ну, ეს მართლა შეიძლება იყოს სხვა ლექცია და სხვა თემა, შეიძლება ასოციაციის პარკლებში განხილოთ ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცე ასოციაცია ან შეგიძლიათ იქ ნახოთ და შეიძლება ამ თვალსაზრისით ერთი სემინარი დავუთმოთ. Ну, დეპრესიის დროს ცხადია ჩვენ გვაქვს საზრისის პრობლემა და სიცარიელის მდგომარეობა, მაგრამ ეს არ არის ამ სიტყვის არა ეგზისტენციალური გაგებით, არამედ სტრუქტურული გაგებით. უცბად ეს ობიექტი, შინაგანი ობიექტი, რომელიც უკიდურესად არამყარია და მყიფია, საკუთარ ადგილზე ტოვებს საშინელი სიცარიელისგან. რომელიც არ არის ამოსებული ფანტაზია. სწორედ აი ეს აბანდონიზმზე რო თქვით და მიტოვებაზე. მიტოვების ფანტაზმი ან რაიმე სხვა ფანტაზმი, როცა შეიძლება დეპრესიულ პაციენტთან, სწორედ ეს ფანტაზმი ამოავსებს და სიმბოლიზაციას მოახდენს სტრუქტურული სიცარიელის, სტრუქტურული მდგომარეობის. Ну, ჩვენ ძინა ლექციაზე თქვით და ახაც შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ დეპრესია იწვევს საკუთარი ნარცისტული ხატის უკიდურეს გაღარიბებას. და დეპრესიიდან გამოსვლის ერთ-ერთი ნიშანი შეიძლება იყოს თავის მოვლის დაწყება, ვარცხნილობის შეცვლა და ასე შემდეგ. ჩაცმულობის. ან დეპრესიისაგან თავის დაცვა შეიძლება იყოს თმების შეჭრა, ძალიან ხშირად ქალები გლოვის დროს იჭრიან თმებს. საინტერესო რადიკალური აქტი ქალისთვის, ну, არიან ქალები, რომელსაც ზოგადად უყვართ მოკლე თმა და ასე ვთქვათ, მათი მასკულინური კომპონენტი უფრო წარმოდგენილია და ასე შემდეგ, ეს სხვა საკითხი. მაგრამ გოგონა, რომელიც უცბად იჭრის თმებს, ეს პრობლემაა, ეს შეიძლება იყოს გარკვეული კლინიკის დასაწყისი, ან თმების გადახოტრა, როგორც რაღაც რადიკალური აქტი გადაფარცვა. ამავე დროს უარი. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ თმების შეღება უფრო არის, რომ ფერი მივცა ჩემ ცხოვრებას, ჩემ ფერსვაძლებ, მაგრამ შეჭრა შეიძლება იყოს, ეს არ არის რომ კარე და რაღაც არის, ძალიან მოკლედ შეჭრა, უცბად მე ვიჭრი თმებს. და ყოველთვის ეს გლოვასთან არის დაკავშირებული. ხშირად არის დაკავშირებული მოზარდებთან, დედასთან ურთიერთობა. იმიტომ რომ დედა არის ის, ვინც ქალიშვილს, ვისაც ქალიშვილი თმებით უჭირავს. მოდი თმები დაგიწნა, ახლა ესე გაიკეთე, ახლა ამას ჩაგაწნა, ახლა ამას. იმიტომ ეს დაკავებულია თავის თმებით. მაგრამ როგორც კი
ავტონომიისთვის ავტონომიის პერიოდი დგება, დედისაგან თავის დაღწევის პერიოდი დგება, ქალიშვილი იჭრის ამ თემებს, ეუბნება რა დედას, რომ მე შენთან გავჭერი, გადავჭერი ის ძაფები, რომლებიც მე შენთან მაკავშირებს. Და სიზმარში ძალიან ხშირად ადამიანებს ესწრება თმების შეჭრა და ასე შემდეგ. Მაგრამ ხშირად დეპრესიის ნიშანია ეს. Depresiis nishania ro sikvilis utolva toebs kalis esa sitsoskhlis utolva toebs kalis khobs nishnova ratom imto ro chvens ro tmebi kalurobish kalurobashi kalur fantazmoshi gulis khopa qela kaltan sheliba esa sierqos tmebi aris garkouli tvalsadze tamadros sotsialuri erotiulobis simbolo kho stunebis da ase shemdeg da amitomats ari ro silamazis salonebi ამაზე მუშაობენ თუნდაც ამ ფანტაზმზე. თორე მამაკაცი ჩვენთვის დრო მაინცა მაინც დიდათ და ეხლა კი ხო ნუ ფემინიზაციას როცა განიცდის მამაკაცი ცხადია მასაც უნდა რომ წერები წერები ის მოვლის საშუალებები ეხლა და ნუ ეს სხვა სხვა კლინიკაა კიდე ასე თქვით წერების კლინიკა. მაგრამ რის თქმა სურს ამით რომ ხშირად როდესაც ქალი იჭრის თმებს მოკლედ კლინიკურ პრაქტიკაში ეს ნიშნავს იმას რომ სიცოცხლის ტოლვა გარკვეული თვალსაზრისით გადაჭრული ხდება ერთგვარ სადიზმთან ერთგვარი ასკეტური აქტია ეს ქალისთვის ერთგვარ ასკეტურ პოზიციას გულისხმობს ხშირად იდეოლოგიურ პოზიციას შეიძლება სექსუალური იდენტობა სიყოს კავშირში არა, ანუ მაგალითად არის გარდელის გარდელის ასაკში ქალი აღვაჩენს რომ ანუ არ არის ჰეტეროსექსუალი. არა, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ამის აღნიშნული შეიძლება დეს არა ამის აღნიშნული შეიძლება იყოს ამიტომ ყოველ კლინიკურ ასე ვთქვათ რეალობაში არაწორად ამას აუცილებელი პირობაა რომ დეპრესიის წინა ქრონიკული არა არა რა თქმა უნდა არა არა ეს უამრავ რამე შეიძლება ნიშნავს უამროს ერთ-ერთი არის უცნაურად როდესაც ქალი მაგალითად თავის თავის უვლის თავის ხეულზე და უცბად სიენსზე მე მქონია ესეთი შემთხვევა სამჯერ ოთხში უცბად სიენსზე მოდის მოკლედ თმები და მოს შევიჭერი თმები ხო აი უცნაურია ეს ესეთი რადიკალური აქტი ქალისთვის, იმიტომ რომ არა, გასაგებია ეს ცალკე კლინიკაა, მაგრამ მე გეუბნებით ჰეტეროსექსუალ ქალებს, რომლებიც ფუნდამენტურად ამ თვალსაზრისით საკუთარ თავში არ დაეჭებულა. ერთი ორი სიტყვით თქვათ დეპრესიის პათოგენეზი, უკვე ვისაუბრეთ მელანი კლაინზე როცა ვილაპარაკეთ, რომ ეს პირველად ურთიერთობებს უკავშირდება ხშირ შემთხვევაში, მაგრამ არა ყოველთვის დანაკარგს ობიექტის და ასე შემდეგ. მაგრამ რა სვაკვირდებით ჩვენ დეპრესიული პაციენტების ცხოვრებაში, მათ ფსიქობიოგრაფიაში და როდესაც ანამნეზში, ასე ვთქვათ, რა შეიძლება ხშირად დაიკვირდეს. ეს არის ხშირი სეპარაციის გამოცდილება ბავშვობაში. განსაკუთრებით დედის ობიექტ, მაგალითად 6 თვის ასაკში წამყვანის ბებიასთან ან მაგალითად შემიყვანეს ბაღში სოფელში სადაც პატარა ბავშვები ყველანი ერთად იყვნენ სანათესაო და უცბად გადავედით ქალაქში მერე ქალაქიდან კიდე გადავედით საერთოდ და ასე შემდეგ. ანუ სეპარაცია იმ ობიექტებთან და იმ გარემოსთან რომელიც ბავშვის ფსიქიკურ სივრცეს ასტრუქტურირებს და ამ ობიექტებთან ბრუტალური სეპარაციის ხშირი გამოცდილება რა თქმა უნდა შეიძლება იყოს დეპრესიის ეტიოლოგიის ერთ-ერთი ფაქტორი და ამავე დროს არამხოლოდ და განსაკუთრებით რაც უფრო ადრეულ ასაკში მოხდა ეს სეპარაცია, მით უფრო მეტად შეიძლება ამან განაპირობოს დეპრესია, მაგრამ არამხოლოდ დეპრესია ჩვენს რო ადრეული სეპარაციის გამოცდილება, რაც უფრო ბრუტალურია, მით უფრო მძიმე შეიძლება იყოს განვითარების დარღვევა. ამან შეიძლება მოგცეს სწორედ ეს აუტიზმი, ბავშვთა ფსიქოზდაში. დედის ობიექტთან ურთიერთობის წყვეტის ურთიერთობის უწყვეტობის დარღვევა. როდესაც სწორედ ეს რიტმულობა, რომელზეც ვინიკოტი ამახვილებს ყურადღებას, ეს ჰოლდინგი, რომელზეც ვინიკოტი ლაპარაკობს და ეს ჰანდლინგი, გარემოს ფუნქცია, რომ აღნიშნოს ინგლისური სიტყვით, რომელზეც ვინიკოტი ლაპარაკობს, არ არის კარგად, არ ფუნქციონირებს კარგად. ანუ გარკვეული თვალსაზრისით აფექტური ურთიერთობა პირველად ობიექტთან მუდმივად განიცდიდა სერიოზულ პერტურბაციებს. Серьёзно, перту перту бацис. Ну, ძალიან ხშირად
depresiul pacientebis anamneshi chven khedavt ojakhur konfliktebs da gansakutrebit qvirils rotsa ojakhshi bevs qviria amdros sheilba itkvas rom khteba bavshis traumatizatsia didi makro tu mikro tvalsatsris da am ganmeorobit traumatizatsiebs romlesats qovelis sakhlavt katastrofula zlieri shpotva da uteveli shpotva bavshtan ai es khshiri eseti zlieri shpotvis gamotsilebebi am qvirilit რომელიც ბავშვ უმწეობას განაცხადებს, ამ უმწეობის განმეორებითი გამოცდილება მე შეიძლება განვითარდეს როგორც დეპრესია. ანუ ექსტრემალური აფექტური გამოცდილებები ბავშვობაში, როცა არის განმეორებითი. Ну, сходия дедис, ერთ-ერთი მიზეზი ბავშვ დეპრესიის შეიძლება იყოს თავად დედის დეპრესია. სიყვარულის დეფიციტი და მიზეჩულობის პრობლემა. Razet John Bowlby aketebs gansakutrebul akcents. Realuri glova da danakargi, rotsa da rotsat mekhba realur danakargs, an sheuzlebel glovas, rotsats magalitad deda avotxteba. Emotsiurat ikargeba is. An dedas emarteba depresia, emotsiurat agar aris is bavshtan. Is kargavs dedas. An rodesats xteba gardatsvaleba mshoblis. Da an titklova და მე გქონია კლინიკურ შემთხვევაში, როცა პაციენტის დედამთავი მოიპოვა. როცა პაციენტი იყო 5 წლის. მსგავსი რა? მსგავსი გლოვა, შეუძლებელი გლოვა, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ აუცილებლად გვესწრებს ამა თუ იმ სიმწვავით, რა თქმა უნდა, დეპრესიის კლინიკას. მშობლების განშორება, რომელიც აგრეთვე ბავშვის მიერ არის ხოლმე ახმული როგორც დანაკარგი. ამიტომ რომ ის კარგავს მშობლებს როგორც ერთ მთლიანობას. Jean David Nazio, რომელიც სწორედ დეპრესიაზე, არამხოლოდ დეპრესიაზე, დიდი ფრანგი ფსიქოანალიტიკოსია, შეიძლება ითქვას, ასეც Jean David Nazio, ფრანგ არგენტინელი ფრანგი იქ ფორმირებული და იქ მოღვაწე, რომელიც ლაპარაკობს დეპრესიაზე, დეპრესიის ეტიოლოგიაზე თავის სემინარებში. Sunt ari 4 seminarii, 2 saati, 2 saati განმავლობაში ის ლაპარაკობს დეპრესიაზე და ლაპარაკობს რომ როცა მას ეკითხებიან მაგალითად რომ რა ჯობია რომ მშობლები რომლებიც ერთმანეთს ერუგებენ გაშორდნენ ერთმანეთს ეს უფრო უკეთესია თუ დარჩნენ ერთად ბავშვისთვის და ის ამბობს მე ყოველთვის პასუხობ რომ ჯობია რომ დარჩნენ. Да. Да. თქვენ შეიძლება არ ეთახმებით როგორც წვილი როგორც მაგრამ აქ ჟანდავინაზი ლაპარაკობს სამი 2-3 წლის ბავშვის პრიზმიდან. აა, გასაგებია. დიახ, 2-3 წლის ბავშვის ჯობია რომ ერთად იყვნენ. რა თქმა უნდა. ხო, ხო, რა თქმა უნდა, არა, მამასაც ზია ლაპარაკი, იმიტომ დეპრესიის ეტიოლოგია ლაპარაკობ დაბადებიდან 6 წლამდე მაგალითად, ხო? ამიტომ როცა ეკითხებიან რომ ჯობია რომ გაშორდნენ, თუ ვერ უგებენ ერთმანეთს, გაუგებრობაზეა ლაპარაკი, ღირებულებით და ასე შემდეგ და არა რაღაცა კატასტროფაზე და არ ვიცი მე. საშინელ დესტრუქციაზე ის ამბობს მე ყოველთვის პასუხობ ჯობია რომ დარჩნენ. ბავშვის ჯობიას. Ну, эти ситуации так сакме имашия, რომ რაც უფრო ადრეულ ასაკში ხდება მშობლების განშორება, მით უფრო ნაკლებად არის კონსტრუირებული. იქ ბავშვმა უნდა მოასწროს იდენტიფიკაცია მათთან და ასე მაგ გააჩნია წვილს არა, რა თქმა უნდა, არის წვილი, რომელიც ერთად ყოფნა აბსოლუტურად პათოგენური და ტოქსიკური და მომწამლელია ბავშვისთვის და ამიტომ მოზარდობის ასაკში სექსუალობის შემოჭრა, რომელიც მოზარდთან ნარცისტულ წონასწორობას არ გვაქვს. Тлен. არ არა, მე უგულისხმობ მოზარდობის სექსუალობას. თავად როგორც მოვლენას მოზარდის ფსიქიკურ ცხოვრებაში, ამან შეიძლება მოზარდთან გამოიწვიოს დეპრესია. ანუ ის ვერ უმკლავდება საკუთარ სხეულს, საკუთარ ეროტიზებულ სხეულს ვერ უმკლავდება და ეს არხოს მის ნარცისტულ ძლივძლიობით შენარჩუნებულ ნარცისტულ ზონასწორობას, რომელიც ლატენტურ პერიოდში მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, შეინარჩუნა სექსუალობა, ეს არხენს ნარცისტულ დეზორგანიზაციას მოზარდი ბავშვის, მოზარდის სუბიექტის და ამასთან დაკავშირებით მოზარდი ამთავრებს დეპრესიას. ამავე დროს ის გლოვობს ძალიან ბევრ ამის მოზარდობის ეს პირველ რიგში ის გლოვობს ბავშვურ სხეულს, მიმუფლებებს, რომლებიც ჰქონდა ბავშვს ასე შემდეგ და ასე. ისეთი პასუხისგებლობის სრულიად სხვა ეპოქაში და ამიტომ მოზარდობის ასაკი ამავე დროს გლოვის პერიოდია, ძალიან დიდი გლოვის, რომელიც როგორც ეს თავდება წარმატებით, მაგრამ შეიძლება ესე იგი გაგრძელდეს დეპრესია. კი, პოვოს ასეთი კლინიკური გამოსავალი.
depresiei ჩამრთველი ფაქტორი არ არის უბრალოდ stres ფაქტორი. Და როცა საქმე ხება დანაკარგს, ჩვენ ის რომ ობიექტი რომელიც დაკარგა ადამიანმა, ეს სამსახური იქნება თუ ადამიანი რომელთანაც ურთიერთობდა თუ გარკვეული აქტივობა, რომელიც არის ხოლმე ხშირად დეპრესიის ჩართვის მიზეზი ზრდასრულობის ასაკში. ყოველთვის არის რედუპლიკაცია, ასე ვთქვათ, პირველადი დანაკარგის. ანუ ფსიქოანალიტიკურად თუ შევხედავთ საკითხს, ერთ-ერთი ფსიქოანალიტიკური პარადიგმის მიხედვით არსებობს ფუნდამენტური და პირველადი დანაკარგი, რომლის ადგილზეც ობიექტი მოდის როგორც საცობი, რომელიც ამ ფუნდამენტურ პირველადი დანაკარგის, ასე ვთქვათ, პირველადი დაკარგული ობიექტის კი არა, ასე ვთქვათ, ადრეულ ასაკში განცდილი დაკარგვის გამოცდილების ადგილზე მოდის და ავსებს ამ სიცარიელეს გარკვეული აქტივობა, ან ადამიანი, რომელზეც თლიანად დამოკიდებული ხდება სუბიექტი და შემდეგ. როდესაც ეს ობიექტის საცობი იკარგება, პირველადი ეს უფსკრული, რომელიც გააჩინა დაკარგვის პირველმა გამოცდილებებმა, რომელიც არ სიმბოლიზირდა, ისევ ამ უფსკრულში ვარდება სუბიექტი. ანუ ობიექტის საცობის გაქრობა ახდენს უმწეობის, ეს ჟან ბერჟერე არის, ეს თეატრი, რომელიც ამას ამბობს, უმწეობის სასოწარკვეთის ძველ და არქაული მდგომარეობის რეაქტუალიზაციას. Ну, რა თქმა უნდა, დეპრესიის მიზეზი იმედგაცრუება სხვაში, ან იდეალში. Მე ველოდი ამას და სიმბლეში. საქმე ეხება რას? ხშირ შემთხვევაში დეპრესიის დროს დაკარგვას ნარცისტული საყრდენის ობიექტის, რომელიც ასრულებდა ნარცისტული საყრდენის ფუნქციას. და რომელიც იყო ნარცისტული ეკონომიის ცენტრი. აი ამ ობიექტის გამოძრობა იწვევს, ასე ვთქვათ, დეპრესიულ და დეკომპენსაციას, და ამ ნარცისტული ობიექტის დაკარგვა გარკვეული თვალსაზრისით საკუთარ თავის დაკარგვას იწვევს და ჩვენ მელანქოლიის კლინიკაზე რომ ვილაპარაკეთ ამაზე, დეპრესიისადმი მიდრეკილება შეიძლება ითქვას ფსიქიკური კონსტიტუცია, კონსტიტუციური ფაქტორები შეიძლება გაუტოლოთ ნარცისტულ მოწყობას. ანუ რამდენადაც მოწყვლადია და ფრაჟილ, ანუ სხვრევადია ნარცისტულად სუბიექტი, მით უფრო მეტი რისკია განავითაროს დეპრესია. შეზღუდა შედეგად მიტოვებისა და დაკარგვის მუდმივი შიში, რაც არის დეპრესიული შფოთვა. მიდრეკილება, აი ეს გარკვეული მიდრეკილება კი დღეს ლაპარაკობენ ამაზეც, არის კვლევები, რომლებიც ამ გარკვეულ მიდრეკილებას ადასტურებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ერთი რომელიმე ფაქტორით ცნელია რომ აღხსნა. როდესაც ადამიანს სახეს ფოთვითი შეტევა, ეს ფოთვები რომ გააჩნია და აი ეს თუ შეიძლება რომ თვითონ განიკურნოს ადამიანი ამის თავის დახმარებით, თუ შეიძლება რომ განიკურნოს, ანუ დრომ თუ შეიძლება ეს განკურნოს, თუ პირიქით ეს უფრო უარესდება და უარესდება, თუ როგორ ხდება ეს, როდესაც ადამიანი არ მიდის ფსიქოლოგთან, ან არ მიმართავს სპეციალისტს. დიახ, როგორ არის, იცით, შფოთვა ხო როგორც ყველა აფექტი ნორმალური მდგომარეობა ადამიანისთვის, შფოთვა სიგნალია, რომელიც ჭირდება მე და შემდეგ, მაგრამ გააჩნია რა ფორმის, რა შფოთვებს ეხება საქმე, რამდენად ინტენსიურია, რამდენად ხშირია, რამდენად ახდენს ინვალიდიზაციას ჩემის ყოველდღიური ცხოვრების და ასე შემდეგ. და ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია თვითონ ცხოვრება შეიძლება იყოს მკურნალი ბევრი რამის, მაგრამ დღეს ჩვენს დროში ჯობია რომ მიმართოს ადამიანმა ფსიქოთერაპევტს ან ფსიქიატრს ყველა ვარიანტში. აქვს და გამოცდილება თავში სპეციალისტთან ურთიერთობის და ერთი რაღაცა ეპიზოდი, როდესაც დაძლია მას პრობლემები, სიტუაციაზე მედიკამენტური მკურნალობას, ფსიქოთერაპია, ან აი რაღაც სული კურსით, ასე ვთქვათ, გარკვეული უნარები შეიძინა, რომ მართოს ეს რაღაცა თავისი ეპიზოდური დაუშვათ მომენტები. აი მეორე შემთხვევაში, რომ დაემართება მას იგივე რაღაც, აუცილებელია ისევ ჩართო სპეციალისტი, თუ უკვე შეუძლია ის რაღაცა გამომშოვებული უნარების თვითონ მართოს მდგომარეობა, თუნდაც აი შფოთი უკვე იყოს სტომატურად გამოხატული. შეუძლია დეპრესიის დაძლევის, რაც მეტი გამოცდილება აქვს სუბიექტთან, არსებობს მეტი შანსია, რომ მუდმივად უფრო ადვილად და ადვილად გამოგვაოდეს ამას, ანუ დროზე მოახდინოს მობილიზაცია ამას მნიშვნელოვანი. გაცნობიერებით, ხო, ანუ ჟურნალობით.
აკეთოსის რაც უკვე დაცილი აქვს რო კარგად მოკმენდებს მასზე თქვათ ანიგივე მედიკამენტები ეპიზოდურად დალიოს მიიღოს იმ მომენტში გამოვიდეს და ასე შემდეგ მოკლედ ყველას თავისი სტრატეგია აქვს ყველა პაციენტს ყველა სუბიექტს აქვს თავისი სტრატეგია გაუკმაროდეს საკუთარ ფსიქიკურ ტანჯვას იმიტომ რომ თუ უსუბუქდება დაუშვათ ის მდგომარეობა თავისი რაღაცა თვითკურნალობის ფონზე ნიშნავს რომ ის ახდენს ერთ რა შედეგის გაჟერდებზე გასვლას ხო ან სპეციალისტის ჩარტვის გარეშე. რა თქმა უნდა, დეპრესია ჩვენ დაგვაუცხლებ თქო, რომ დეპრესია არის ერთ-ერთი ნორმალური მდგომარეობა, წუხარება, მოწყენილობა, მელანქოლიური პოზიცია რეალობის მიმართ, რომელიც ხშირად გულისხმობს ძალიან კარგ და პოზიტიურ ცვლილებებს მომავალში და ამ ცვლილებებს უძღვის წინ. ადამიანი ტოვებს თავის სიმპტომებს. Депресия пациентებსაც აქვს, როცა ისინი ამთავრებენ ანალიზს, იმიტომ რომ გამოიგლოვონ თვითონ ეს პროცესი. ანალიტიკოსაც შეიძლება კონდეს პატარა დეპრესია. ყოველთვის დანაკარგი და მისი ნორმალური გადამუშავება გულისხმობს გარკვეულ დეპრესიას. როცა მთავრდება რაღაც ეპოქა, ან მთავრდება ზაფხული, საზაფხულო, ვარტად ეგ ყოველთვის გაქვს დეპრესიის პასაჟი, ან მთავრდება გარკვეული ასაკი ახალგაზრდობის წლები, თქვათ, ამ სიტყვის ნამდვილი გაგებით და არა რაღაცა რომ 70 წლამდე ახალგაზრდა ვიქნები და ასე. როცა მართლა აღგვიზნობ რომ რაღაც ეპოქა დასრულდა, რასაც ასაკობრივ კრიზისს უწოდებენ, იქ ყოველთვის არის ხოლმე მონაცვლული ეს დეპრესიით, დეპრესიული ეპიზოდებიდან. ნებისმიერი პასაჟი, რომელიც ცვლის ერთ მდგომარეობიდან მეორეში გადავყავარ, ან სოციალურ, ან მაგალითად მივდივარ ქვეყნიდან, ჩემი ნებით არა, იცვლებით და ბუნებრივია იქ შეიძლება განვიცადო და ეს აუცილებელიც კი არა, ან წასვლის წინ განვიცადო ღრმა მოწყენილობის მდგომარეობა, ღრმა დეპრესიის მდგომარეობა, იმიტომ რომ ნებისმიერი დანაკარგის დროს, აი სწორედ ეს არის მელანქოლიის მელანქოლიის დეპრესიული პოზიცია. დეპრესიული პოზიციის დროს ხდება ნორმალური გადამუშავება და ინტეგრაცია ამ ახალის და ძველის და ასე შემდეგ. ამიტომ ბუნებრივია დღეს DSM-მა და თანამედროვე ეს DSM-ის თურმა ფსიქიატრია მოახდინა დეპრესიის მედიკალიზაცია. მაშინ როცა დეპრესია არის ნორმალური ფსიქიკური მდგომარეობა, მოწყენილობა, მწუხარება, კაეშანი, დარდი, სევდა და ქართული ენაში ეს სიტყვები იმისთვის არ არსებობს, რომ DSM სტავეს ეს ხოთ იმის სათქმელად, როცა მოწყენილი ხართ. ამიტომ დეპრესია ხანდახან ძალიან მამოძრავებელია პოეტური დამოკიდებულების რეალობის მიმართ და ასე შემდეგ. შეყვარებული ადამიანი მოწყენილია, თუ კი მას არ პასუხობენ სიყვარულზე და ეს მოწყენილობა და შობს მაშინ ნოსტალგიას. ანუ მთელი გამა არსებობს ნორმალური დეპრესიის. და დღეს ჩვენ დაშინებულები ვართ, ასე ვთქვათ. თანამედროვე მედიცინის და პოზიტივისტური ფსიქოლოგიის მხრივ. ანუ მდგომარეობა საერთოდ დეპრესიული მდგომარეობა ხია? აი, ფსიქოლოგიაში ეს ანუ აქცენტს ვაკეთებ იმაზე, რომ ყოველთვის დეპრესია არ დავაქვს. შეიძლება იყოს უხასიათობა, თუ გრძელდება 3 დღე პირობითად, ხო? ანუ ისე. შეიძლება 3 თვეს გრძელდებოდეს და შეიძლება ბოდო. შეიძლება 3 თვეს გრძელდებოდეს. სულ მელანქოლიაში და დესებში როგორც წელი, თუ გრძელდება 9 სიმპტომიდან 12, ეს იგი კაკე სტაბილეს. ანუ თან DSM-ში უნდა ვითქვათ ეს ამ თაობაში ხახა თაობაში რა სულ ტენდენციურიც გავტორიცო დეპრესიული. არა, ეცეთ რა არის, რომ თანამედროვე ადამიანი არის უკიდურესად არატოლერანტული დეპრესიის და მწუხარების მიმართ. თითქოს ეს არის პოზიტივისტური ფსიქოლოგიის და ამ თელი ამ მაგულატურის ან ჟურნალების და ამ გადაცემების პრობლემა, რომ ისინი მათ დააწესეს ბედნიერების ტირანი. ო, აუცილებლად უნდა იყოს ბედნიერი, ჰეპი და ასე შემდეგ. ეს არის სკროლავენ ინსტაგრამზე. დიახ. და ეგ უნდა იყოს. დიახ, დიახ. და აღარ არსებობს ადგილი გლოვისთვის, სუხარებისთვის, სიკვდილისთვის, მეგობრის დაკარგვისთვის და აღარ არსებობს ამის ადგილი. ამიტომ თუ კი სუხართ, ესე იგი პანიკაში ხართ, იმიტომ რომ დეპრესია მაქვს, ეს აბა ეს კლინიკურია თუ არ არის და გაქცევა ხდება. ამ სუხარებას აღარ აქვს ადგილი. შესაბამისად, გვაქვს მწვავე დეპრესიის კლინიკა. სოციალური ქცევა არის მისული უკვე დეპრესიული ადამიანი. შეიძლება და მასაჟი აღარ ძლებს. რა თქმა უნდა, ანუ ფაქტიურად სოციალურად მიუღებელი ხდება. კი ბატონო, იმიტომ რომ თქვენ აღარ შეგიძლიათ მუშაობა. ანუ კორპორატიული თვალსაზრისით გამოუსადეგარი ხდება. რაღაც პერიოდის განმავლობაში. ფეხძიმე ქალებზეც იგივეა, როცა მშობიარობენ მერე. უნდა სასტრაფოდ სამსახურში გავიდეს, ანუ ეს დედობრიობა და ესეთი რაღაცები ზენეტია, იმიტომ რომ იმუშავე. ხო და ეგეც ყარი და ამ პეტრო კავშირში დევანდელ თანამედროვე გუზარდებში ყო ძალიან ბევრი წინარე წამოსული პრობლემები. აჰა. სახეზია ბევრად მეტი, ვიდრე მაგალითად შენ. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ჩემს კარში
იმას ხوار ბოდიში კავშირში. რა თქმა უნდა. რომ გახსენები არიან და გეთ ლაპარაკობენ ამ თავის პრობლემებს. და თუ სტიგმატიზირებული იყო რაღაც ტაბუედო არის. არა, ყო სტიგმატიზირებული. ჯანმრთელობა. მე და ვიყო. უფრო ცუდად არის მოზარდები დღეს. ნამდვილად. რატომ? იმიტომ რომ არავითარი საზოგადოებას სოციალური სწავლი არავითარ დახმარებას მას არ უწევს იმაში, რომ გადალახონ ეს კრიზისი. ფაქტორ მარტონი არიან ამ კრიზისის წინაშე. არავითარი იდეალები არ არსებობს, რასაც ჩაეჭიდება და ამ. ამიტომ მოზარდობის საკითხი დღეს სამწოვია. საერთოდ დეპრესია. ლაკანმა თქვა, დეპრესიონ ლა ნევროზ კონტემპორენ. დეპრესია რომელიც იქნება თანამედროვეობის ნევროზი. თავარი. იცინასთან მოთხოვლა და დეპრესია როგორც ერთგვარი ეპიდემია. ამ და ანტიდეპრესანტებმა და ნუ ამ თემა DDSM-მა კიდე ხო ნორმალური დეპრესიის მედიკალიზაცია და ფსიქიატრიზაციაც მოხდა და ნუ ხო სულ დეპრესია შევა და ან პანიკა. აი ერთი გასაგებია რომ ეს იგი ფაქტორი და თანამედროვე მშობლების ფაქტორი რასაც აკეთებენ და აი რა კავშირი არსებობს ხელმოდებასთან როგორც თავისუფლებასთან. აი ეს ხო ახსენებობა, აი ეს დეპრესია და თავისუფლება? ხო. ნუ შეიძლება თავისუფლება როგორც ჩვენი ქართული. დიახ, შეიძლება მე ვიტყოდი რომ საზოგადოება რომელიც აღარ სთავაზობს სუბიექტს, ესე იგი სოციალურ და ნათესაურ კავშირებს. ხო. ის დეპრესიის ერთ-ერთი სიმპტომია სიმართლის მწვავე განაცდილება, მწვავე განცდა. რომის პაპმა თქვა შარშან, რომ თანამედროვეობის ყველაზე დიდი პრობლემა არის სიმართლე. აღმოჩნდა, რომ ევროპაში განსაკუთრებით და მე ვიცნობ ძალიან ბევრ ადამიანს, რომლებიც ცხოვრობენ სრულიად მარტო. სრულიად მარტო. ეს აი ერთ ოთახში გამოწყდეული ადამიანები მილიონობით მსოფლიოში, რომლებიც მუშაობენ, ურთიერთობენ კოლეგებთან, ასე სინამდვილეში ყველაფერი ზედაპირული, მათი ცხოვრება არავის არ ადარდებს აბსოლუტურად. ერთი ადამიანიც კი არ მოიძებნება, ვინც იზრუნებდა მასზე და ასე ვთქვათ. და დეპრესიაში როდესაც ამთავრებენ ადამიანს, კიდე ჩვენ არ გვითხოვს ეს, როდესაც მე არ ვარ დედის სურვილის ობიექტი. როდესაც ჩემი მშობლები მე არ მელოდებოდნენ. როცა მოვედი, ყველა მთქვა, რომ ისაც უნდოდი ერთ-ერთი სახელია მეგრული გულსუნდა. ბავშვის დარქოს. ა გულსუნდა, ესე იგი გულსუნდა რომ შენ დაბადება. და როცა არ ხარ გულსუნდა და არავის არ უნდოდი, ბავშვი ანიტარებს დეპრესიას, რატომ? იმიტომ რომ ის არ არის ინვესტირებული სიცოცხლის ტოვით. და ამიტომ ძალიან ხშირად არასასურველ ბავშვები ანიტარებენ დეპრესიას. ეს უკვე უსაწყობია. შეიძლება, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში როცა ბავშვი იბადება და დედა არ არის გახარებული ამით. არაფერს არ გრძნობს, საერთოდ არაფერს არ გრძნობს, თქვა. ეს შეიძლება იყოს დეპრესიის მიზეზი, იმიტომ რომ მე არ მაქვს მიზეზი სიხარულის თავისთავად, მე არავის სიხარული არ მომიტანია და მე და რატომ მოფამ მარტოობას, იმიტომ რომ ეს ხალხი, ვინც მარტოა დეპრესიაში არიან, იმიტომ რომ ისინი სვამენ კითხვას, ვარ კი მე ღირებული ვინმესთვის, რას წარმოადგენ მე სხვისთვის. მაგალითად, ძალიან ხშირად ქალებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვობის ასაკში რომ და მოზარდობის ასაკში რომ мама მაგიაროს ისინი როგორც ლამაზი გოგო, უჭვიანი გოგო და ასე შემდეგ. და თუ კი ეს არ ხდება, თუ კი ეს არ ხდება ქალური нарциზმი, თუ კი მამის მხრიდან არ ხდება მისი ქალურობის აღიარება, ქალური нарциზმი ძალიან ძლიერ ჭრილობას განიცდის. ქალები დეპრესიულები არიან, აღარ იღებებიან ასე შემდეგ. როცა იპრანჭებიან გოგონები მაგალითად მოზარდობის ასაკში. ძალიან ხშირად მამებს აქვთ ინცესტუალური შფოთვა ამასთან დაკავშირებით, რასაც უკიდურესად ხშირია კლინიკურ პრაქტიკაში, რომ რა ბოზივით გაჩაიცვი, ან რას გავხარ, რა პომადა გაგისვია, რა კაბა გაცვია, რატომ აქ არ არის ტრადიციული ქართული მამის პოზიცია, სინამდვილეში აქ ტრადიციებს არ ხარ. აქვს შიში მამას ინცესტუალური ქალიშვილთან, რაც მას შეიძლება დესტრუქციას და ის უტევს მის ქალურობას იმის თანახმად, რომ უთხრას, რომ რა შეგამჭირს, მაგალითად, აი მასე ხوار მიდიხა, ან რაღაცა გაეხუმროს мама. ამასე შემთხვევაში ხდება ვალორიზაცია, ანუ ფასი ედება ამას და
depresiuli calebi შემთხვევაში სწორედ არის რომ calebi აღარ იღებენ. Ну ზოგიერთ კალი ისეაც არ ხმარობს მაგიაში მაგალითად. Сул вот цар არის ნიშანი რამის. Маг ზოგიერთი კალი უზეთ მეტად ხმარობს ისტერიული ისტერიული ფსიქოზის შემთხვევაში განსაკუთრებით. Მაგრამ ის რომ მაგალითად ქანა პომადა წაისვას რაღაცა ამის ხალისი აღარ აქვს. Იმიტომ რომ როცა ამის გაკეთება დაიწყო მას შეხედეს ისეთი თვალით რომ მისი ნარცისიზმი ჩამოინგრა. Da, agar nu ne-aș. Da, zogert cali tau si kevski de-ți rog, me makiaji ar mai interesiv, să ne ceau, da, da, da. Ai smartul sulubis, când staro alip de pahom, e de obșuat de sohteva mea depresii smisezi. Da, tu când cu itro, e sari scau și ușei muzartopas. Muzartopis a saktanu, prorode se sa idoșe punde, sa așa mi-a admoc să fișe, că paru mi-a hnilu de putam, șoblubi. Ara, ara, ahal șobil bauzi. Ახალშობილი როცა ბავშვი იბადება და ის არ არის მოხელთებული ჩემი სურვილის ობიექტი არ არის არც ერთ ჩემს ფანტაზიას არ გამოხატავს არამედ ყველა მათგანს ეწინააღმდეგება მისი დაბადება ანუ არასასურველი ბავშვი ქვია არასასურველი სტატისტიკურად მე რე ახდენს უკვე მარტოობის განცდის არა არა აი მე ვამბობ რომ ის ადამიანები რომელსაც მარტოობას განციან ანკოს კითხვა იყო რომ რატომ არის ეს ანუ სოციალური სხეული როცა სოციალური სხეული არ მიჭერს არა მე სოციალურ კავშირებიდან ამოგდებული როცა ვარ მე ვინ ვარ სხვისთვის ვი რას წარმოადგენს სხვისთვის და ეს სხვა პირველად ის სხვა არის დედა და მამა მოსავალი მოსავალი ეს ჩაჭრების დეფიციტი საზოგადოებაში კიდევ სოციალურ აღიარებასაც უშვებს და ეს შეიძლება დეპრესიის როგორ მორალური ჩაჭრების დეფიციტი შეიძლება იყოს ახალგაზრდების დეპრესიისკენ ო რაღაც დიახ ერთია შეზღუდვა, ერთია ტირანია და შეზღუდვა, მეორეა ჩარჩო. რაც უფრო მეტად განსხვავდება, ამით უფრო რთულია რომ ჩარჩო მოძებნოს და ჩარჩო. დიახ, გუშინ იყო ეს შეკრება იყო მწერალთა სახლში და იქ რაღაცაზე საუბრობდი და აღმოჩნდა რომ ბევრი ახალგაზრდა ამბობს არაზრდოს არ დაუბრუნდები საბჭოთა კავშირში. ინგლისურად ამბობენ, როგორ იქნება ეს ინგლისურად never რაღაცა. ხო, ხო, ხო და არაზრდოს საბჭოთა კავშირში არ დაუბრუნდები. რა ენიგმატიკური ის არის, რომ მაგალითად 20 წელს ადამიანია მუზარზოს არ დაბრუნდება საბჭოთა კავშირში ამ ვინაბრუნებს და ამ მაგრამ საქმე იმაშია რომ რადგანაც არავითარი აკრძალვა არ არსებობს ჩარჩო ისინი წარმოსახვითად ქმნიან საფრთხეს საბჭოთა კავშირში დაბრუნების და უჯანყდებიან ამავე წარმოსახვით საფრთხეს რომ არაზრდოს არ დაბრუნდები და ამ თვალსაზრისით ისინი ცდილობენ მოიპოვონ აღიარება ამ სლოგანით მაგრამ ამ სლოგანის უკან არავითარი სოციოკულტურული ან პოლიტიკური საფრთხეები არ დგას და ხო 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 აი ეს აწერი. კი კი კი, never back to USS. რატომ ამბობს ამას? მოზარდი, იმიტომ რომ მას სურს წარმოიდგინოს გარკვეული სისტემა, რომელსაც უნდა აუჯანყდეს, მაგრამ სამწუხაროდ მოზარდებისთვის დღეს არ არსებობს ესეთი სისტემა. საბაზრო სამხარბულო საზოგადოება როგორც კუშინ გიორგი მაისურაძე ამბობდა, ზოგიერთი ახალგაზრდა ამბობს ბაზარი თვითონ დაარეგულირებს. და ვის უნდა აუჯანყდეს დღეს ადამიანი? თუ კი მე მგონია რომ რა ბაზარი უსრულიად ყოველგვარ აზრს მოკლებული გამონათქვამი თავში და ამიტომ მოზარდს ესეთი რამ არ აინტერესებს მოზარდს სჭირდება რაღაცას აუმხედრდეს რაღაცა შეცვალოს კონდეს განსა რომ საკუთარი ძული შეაქვს და ახლა თუ ბაზარი არეგულირებს ყველაფერს მოზარდმა რა ქნას წავა და გაიკეთებს კარიფიკაციებს ან რა ვიცი მე დატოვირა საკუთარი სხეული დაკავდება თუ კი სოციალურ სხეულს ვერაფერს ვერ რა თქმა უნდა, კი სხეულის კლინიკა. მარცხენ კონკრეტულად. დიახ. ანუ ამას ხედავთ, და ნიუ ბეტ USSR. ანუ ამას ჩემს ზრდას ვიტყოდე, მაინტერესებს რამდენად სწორი შეიძლება იყოს. ხო შეიძლება ანუ ანუ ახალგაზრდები ამაზე უფრო დიდი მიდალაპარაკობენ, რომ ჩვენ ხედავთ რანაირი იმპაქტი მოახდინა ამ წყობამ კომუნიზმმა. დიახ. ხალხზე. ის საშნელი. მაგალითად გამოვაკეთებენ ამას, რომ ვენი რაღაც არ გავაკეთებ, მაგრამ ჩვენი შვილებისთვის. კი, მაგრამ მაგაში გეთანხმებით რა თქმა უნდა, რომ თქვენი თაობა მართლაც ხედავს იმ იმპაქტს და იმ ასე ვთქვათ, დამანგრეველ გავლენას და გამომათაყვანებელ გავლენას, რაც საბჭოთა კავშირს ჰქონდა ჩვენი მშობლების და მათი მშობლების თაობაზე, მაგრამ როდესაც ამას როგორც ერთგვარი პროტესტის ფორმას, რომ არასდროს არ დაუბრუნდები, როცა ამბობთ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ რაღაც დაბრუნებით საფრთხეში წინაშე ხართ და ამბობთ რომ არასდროს არ დაბრუნდება.